ზამთარიც მოვიდა პირველი დეკემბრის დილა მშვიდობისა Pirvelis საქმიან მაყურებლებს ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ 30 დღეს და ახალ წელსაც შევეგებებით სამ ნამდვილად იცვალა ფერი ვირუსისკენ თბილისში არც გასულ წლებში წყალობდა ფანტელი და ისღა დაგრჩენია გავაგრძელოთ მისი ლოდინი მივესალმები ოქტომბერში 5.7%-ით გაზრდილი ეკონომიკის ქვეყნის საქმიან მაყურებელს. სხვაჩვერის საქსტატის წლიურ ჭრილში ამ მონაცემის გათვალისწინებით ეკონომიკური ზრდა 4.9%-იანია. 2017 წლისთვის კი ჯამში საქართველოს მთავრობა გასაშვალოებულ 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ჩაშლა რომ გავაკეთოთ აქვე ეს ცხოველი კონკრეტული დარგების მიხედვით ზრდის მაჩვენებელმა განაპირობა და ეს დარგებია სასტუმროები და რესტორნები, დაუმუშავებელი მრეწველობა, ვაჭრობა და ტრანსპორტი. ზრდასთან ერთად იყო უმნიშვნელო, მაგრამ კლებაც, მათ შორის მშენებლობასა და უძრავი ქონების ოპერაციების სფეროში. აი, რაც შეეხება ახალ რეგისტრირებულ საწარმოების სტატისტიკას, ზრდა ოქტომბერში იყო 48.5%. ეს რა თქმა უნდა წინა წლის ამავე თვესთან შედარებით, მოკლედ ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებებისას გამოყენებული დევეგეს გადამხდელთა საწარმოთა ბრუნვა კი 17.2%-ით არის გაზრდილი. ეკონომიკური ზრდა გვიხარია ყველას, მაგრამ მთავარ პრობლემა და გამოწვევად მაინც რჩება ინფლაცია და მისგან მომდინარე ფასები, რომელიც გაზრდილია თითქმის ყველა მიმართულებით. ეს განსაკუთრებით იგრძნობა მედიკამენტებსა და საწვავზე და ეს უკანასკნელი არ იზრდება მხოლოდ ლარის მცურავი კურსის გამო. ინფლაცია კვლავ აჭარბებს 6%-ს, აჭარბებს რადგან მისი მიზნობრივი მაჩვენებელი 4%-ია დაახლოებით, რომელზეც მიღწევას ხელისუფლება 2018 წლის დასაწყისში გეგმავს. ეროვნული ბანკის ოქტომბრის თვის ანგარიშით საერთო ფასების მატება მხოლოდ 0.8%-ია. ბაზარზე გარეთ კი რეალურად სულ სხვა სიტუაციაა. ეროვნული ბანკის ანგარიშში ასევე ამოიკითხავთ, რომ ოქტომბერში წინა თვესთან შედარებით ბენზინი და დიზელის საწვავი 3%-ით არის გაზრდილი, რაც სოფლიო ბაზარზე ნავთობის გაძვირებას შეიძლება დაუკავშიროთ. სეზონური ფაქტორებიდან გამომდინარე გაძვირდა სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტი. სეზონური ფაქტორის გარდა ფასების ზრდაში არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის პროდუქტზე, იმპორტირებული პროდუქტის ამის ყველა სახეობაზე, უმრავლესობაზე მინიმუმ 20%-ით არის მომატებული ფასი. მოკლედ, ფასების ზრდაში მიიღო მონაწილეობა როგორც თავად საწვავის ზრდა, გარეთ და შიდა ფაქტორების გამო, ასევე ლარის კურსის ცვალებადება, მიუხედავად იმისა, რომ იმპორტიორებმა სწორედ ფორვარდული ოპერაციების განხორციელებით, თუ ესეთი რამ მოხდა, დაადასტურეს, რომ არენდობიან ლარს სეზონური ფაქტორის გათვალისწინებით, მარაგები შევსებულია და ალბათ წესით ფასები გაიზარდა და ეს შესამჩნევია ყველასთვის. მათ შორის მათთვისაც, ვინც ყოველი თვის ბოლოს ამ და სხვადასხვა სტატისტიკას ამზადებენ ჩვენთვის. მთავრობამ მონახა ამასობაში გამოსავალი და რეალური ექსპორტის სასახალისებლად მე რეექსპორტშიც არაფერს ხედავ ცუდს, გარდა იმისა, რომ მისი მონაცემები შეჯვარებულია რეალურ ექსპორტთან და მოკლედ გამოსავლად მთავრობამ ნახა საქართველოს ექსპორტის სააგენტოს შექმნა, რომელსაც უზარმაზარი როლი საქართველოს საექსპორტო პოტენციალის გაძლიერებისთვის ექნება დანიშნულება. ამის შესახებ საქმის კურსთან საუბარში საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი დავით საგანელიძე საუბრობს, სადაზღვევო ორგანიზაცია ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს ეფექტურობას აფასებს, ახალი სტრუქტურა, ციტირებ, რომელიც ექსპორტიორ კომპანიებს უცხოური ბაზრების ათვისებაში დაეხმარება, საპარტნიორო ფონდის ქოლგის ქვეშ იმუშავებს, თემა განსაკუთრებულ მსჯელობას საჭიროებს, მე ასე ვთვლი, და იმედია ბიზნესმედია მიაქცევს ამ სტრუქტურის ეფექტურობის მუშაობას და შეფასებას, ყურადღებას შექმნამდეც და მას შემდეგაც. ამასობაში კი გუშინ საღამოს ბექაბაციკაძე ეს თემა უკვე მოგახსენათ, პარლამენტარები გრიგოლ ლილუაშვილი, ოთარ დანელია და დავით მონღოლაშვილი ამზადებენ ცვლილებებს თვითმმართველობის კანონმდებლობაში, რომლის მიხედვითაც საკრებულოს ფრაქციის თავმჯდომარეს მოადგილე ეყოლება.
და ეს ანაზღაურებადი პოსტი იქნება. ახალი თანამდებობის სავარაუდო შემოღების ხარჯიც დაუთვლიათ და 64 მუნიციპალიტეტის ბიუჯეტების ხარჯვით ნაწილზე ინიციატივის, აი ამ კონკრეტული ინიციატივის გავლენის ჯამური ოდენობა შეადგენს დაახლოებით 226,600 ლარს თვეში. ჯერ იყო და თვითმმართველობაზე ვერ ჩამოვყალებდით რა დანიშნულება აქვს და რა ტიპის ხალხი უნდა მოღვაწეობდეს, გულისხმობ არა პერსონალიებს, არამედ ანაზღაურებული ვინ უნდა იყოს და ვინ არა და ეხლა კიდევ ახალი ხარჯი, რომელიც ფედერალურ ბიუჯეტს, იცით რამდენი დაუждდება წელიწადში? 2,719,200 ლარი. რა პრობლემაა? დანამატები და პრემიები ვერ მოწესრიგდა ამდენი წელიწადია. ამ წლებს რაღაცა სისხლიან 9 წელიწადს პლუს მე-6 წელიწადი, როცა ევროპის გააოცება მოვახერხეთ, მაგრამ ჯერ საკუთარი მოქალაქეების და მოსახლეობის გააოცება ვერ შევძელით განსაოცარი შედეგებით ეკონომიკაში. ეკონომიკაში შედეგები ბატონებო სწრაფად არ და ვერ დგება, ეს სამწუხარო, მაგრამ რეალობაა, მაგრამ ასეთი შესაძლო გადაწყვეტილებები, რაც იგივე თუნდაც გუშინ გაგიხმოვანეთ პოლიტიკური პარტიების დაფინანსებისას, რაც ასევე დაახლოებით 9 მილიონ ლარს შეადგენს წლიურად. ამას კიდევ უამრავი სხვა ხარჯი დაემატება, რომელიც სრულიად გაუმართლებელია და არა იმიტომ, რომ ეს გადასახადის გადამხდელთა თანხებია მხოლოდ. იმიტომ, რომ საქართველოს პარლამენტში ნამდვილად არის დეპუტატთა ის გუნდი შეკრებული, რომ თანხების ყაირათიანად ხარჯვამდე მის სწორად დაგეგმვას ყურადღება მიაქციონ. აი თუნდაც ასე, კიდევ ერთ მაგალითს გეტყვით. ციტირებ აგაც. სახელფასო დანამატი. დამატებითი ფუნქციების განხორციელებისა და ზეგანაკვეთური საქმიანობისთვის გაიცემა. ჯილდო, როგორც წახალისების ფორმა, განსაკუთრებულ შემთხვევაში გაიცემა. ასეთი ფორმის დანამატებს უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირები არ უნდა იღებდნენ. მაგალითად, პარლამენტის წევრი, რომელიც არჩეულია მოსახლეობის მიერ, არ უნდა იღებდეს დანამატს იმისთვის, რომ მან რაღაც ზეგანაკვეთური საქმიანობა შეასრულა. ფიქრობ, ეს არასწორია. დანამატები და ჯილდოები უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირებისთვის იმ საფუძვლით, რაზეც ვისაუბრე, დარეგულირებული უნდა იყოს. განაცხადა გიორგი კახიანმა. იგი საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე. აი ხა რა გვჭება? ეხლა გვჭება რაც ყველაზე მეტად გვიჭირს. სიტყვიდან საქმეზე გადავიდეთ. თქვენთვის სხვა ბევრი ამბებიც არის დღეს მომზადებული და მათ შორის გამოვარჩევდი ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო მაგისტრალით 28 ნოემბერს თურქეთიდან აზერბაიჯანში პირველი მატარებელის გამგზავრებას. ამის შესახებ თურქეთის რესპუბლიკის ეროვნული სარკინიგზო გადამზიდავის TSDD-ის განცხადებაში წერია. მატარებელი თურქეთის პროვინცია მერსინიდან აზერბაიჯანის მიმართულებით 32 კონტეინერით და 650 ტონა ტვირთით დაიძრა. როგორც მოსალოდნელი იყო მატარებელი ბაქოში 96 საათის განმავლობაში ჩავა. შეგახსენებთ, ქალბატონებო და ბატონებო, თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალზე პირველმა სატვირთო მატარებელმა მიმდინარე წლის 24 ოქტომბერს გაიარა. მატარებელი სხვადასხვა ხორბლით იყო დატვირთული და 32 კონტეინერისგან შედგებოდა. მატარებელი ყაზახეთის ქალაქ კოსტანაიდან გავიდა და მისი დანიშნულების პუნქტი თურქეთის პროვინცია მერსინი გახლდათ. ეს რკინიგზა მისი პოტენციალით და შესაძლებლობებით დიდი შვება და დახმარება იქნება ქართული საწარმოებისთვის, მათი შემოსავლებისთვის. ისე საუკუნეში, სადაც კომუნიკაციების სრულიად განსხვავებული არხები ლამის ყოველდღიურად იხვეწება, ჩვენი საწარმოების საინტერესო სტატისტიკას გადავაწყდი, მინდა გაგიზიაროთ. საქართველოში საწარმოთა 98.9%-ს ინტერნეტთან წვდომა აქვს. სტატისტიკის სამსახურის აი ამ კვლევის მიხედვით ინტერნეტთან კავშირის უზრუნველსაყოფად ყველაზე მეტად გამოიყენება ფიქსირებული ფართოზოლოვანი საშუალებები. მასზე მოდის 40.2% და DSL-ზე მოდის 31.8%. ამასთან საწარმოთა 17.3% იყენებს მობილური ტელეფონების ქსელით აი ამ ფართოზოლოვან კავშირს. ხოლო დაახლოებით 10.6% სხვა სატელეფონო კავშირს. საწარმოებში დასაქმებულთა 46.9% იყენებს საწარმოს კუთვნილ პორტატულ კომპიუტერს ან სმარტფონს, რომელიც უზრუნველყოფს ინტერნეტთან კავშირს, ცხადია მხოლოდ საწარმოს მიზნებისთვის, ხოლო იმ საწარმოთა პროცენტული წილი, რომლებიც იყენებენ
ვებგვერდს ან ვებს განისაზღვრება დაახლოებით 44.7%. მოკლედ, კვლევის სამიზნე ჯგუფს წარმოადგენდა მოქმედი საწარმოები, რომლებშიც დასაქმებულთა რაოდენობა 9 კაცს აღემატება და აი მივედით სოციალურ ქსელებამდეც, სადაც ამაზე საუბარში უკვე ანა ლაპიაშვილი შემომეხება. ანა, დილამშვიდობის, მოგესალმები. წარმატებულ დღეს გისურვებთ და ვიცი რომ ძალიან საინტერესო თემები გვაქვს მომზადებული. თუმცა მანამდე სოციალურ ქსელებზე მჭირდება შენი დახმარება. საინტერესო ამბები გველოდება ზოგადად საქმიანი დილის მომდევნო 3 საათის განმავლობაში. აი სოციალურ ქსელებს რაც შეეხება ფაქტობრივად ვერავის წარმოუდგენია დღეს ცხოვრება ამ საშუალების გარეშე. მუშაობას გულისხმობ მათ შორის ამ ნაწილში და მართალია ინტერნეტ მარკეტინგის და რეკლამისათვისების ქართული კოეფიციენტი ჯერ მსოფლიო ტრენდს ჩამორჩება. ეს მიმართულება იმედი მაქვს აშკარაა რომ სწრაფი ტემპებით იზრდება ჩვენთანაც. სტატისტიკური მონაცემებით კი საწარმოები ძირითადად სოციალური მედიის ისეთ სახეებს იყენებენ როგორც არის Facebook, LinkedIn და ასე შემდეგ. 33.7%-ია მათი რაოდენობა, მაგრამ უფრო მეტია ის, ვინც არ იყენებს და სწორედ ამიტომ ვფიქრობ და ვამბობ, რომ ასათვისებელია მათი რაოდენობა 47.7%-ია ის, ვინც არანაირ საშუალებას არ იყენებს სოციალური ქსელისა იმისათვის, რომ საკუთარ კომპანიასთან დაკავშირებით ინფორმაცია გასცეს ან მიიღოს საჭირო, ვთქვათ, რაიმე სახის ინფორმაციები. სოციალური მედიის გამოყენების უმთავრეს მიზანს წარმოადგენდა როგორც საწარმოს იმიჯის შექმნა, ან თავისი ბაზრის განვითარება 25.9%-ისათვის ამ ანგარიშის მიხედვით, რომელიც საქსტატმა გამოაქვეყნა, ასევე რეაგირება კლიენტების შეკითხვებზე, შეხედულებებზე და გამოხმაურებაზე აღმოჩნდა, რომ 27.2%-ისათვის იყო მნიშვნელოვანი. თავად კვლევას რაც შეეხება, მისი სამიზნე ჯგუფი იყო საწარმოები, რომლებშიც დასაქმებულთა რაოდენობა აღემატება 9 ადამიანს. შესაბამისად, ნამდვილად საინტერესო იყო პალიტრა იმ საწარმოების ჩამონათვალისა, რომელთან დაკავშირებითაც ეს გამოკითხვა ჩატარდა. კი ბატონო, სოციალური ქსელების რესურსს ანა და ხალბატონებო და ბატონებო ასევე არაჩვეულებრივად ითვისებენ და იყენებენ საქართველოში კომერციული ბანკები. აი საბანკო სფერო საერთოდ მინდა გითხრათ რომ ბევრი მიმართულებით მოწინავე იყო და არის როგორც ბიზნესი საქართველოში დაფასებადი რამდენად არის ეს ცალკე თემაა. ამისათვის სანდო რეიტინგებსაც მოდი ვიმართოთ. მაგალითად ამერიკელები და ბრიტანელები 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ საბანკო სექტორს ნაკლებად ენდობიან. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის კვლევის მიხედვით მსოფლიოში ბანკების მიმართ ნდობის კუთხით გაერთიანებული სამეფო 59 ადგილს იკავებს. Forbes-ის ვები წაიკითხეთ, ძალიან საინტერესო მასალებია, ხოლო შეერთებული შტატები 24 ადგილზეა. ამავე ეკონომიკური ფორუმის მსოფლიო კონკურენტუნარიანობის ინდექსის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ქვეყანაში ინსტიტუტების სტაბილურობას ეხება. ბანკების მიმართ მოსახლეობის ნდობას ფორუმი შემდეგი კითხვით ზომავს. ჯამში როგორ აღიქვავთ საკუთარი ქვეყნის საბანკო სექტორის სტაბილურობას? უაცრავად, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების საბანკო სისტემა 1-დან 7 ქულამდე ფასდება, სადაც 7 საუკეთესო შეფასებაა. ერთი კი ყველაზე ცუდი. სწორედ ამ კრიტერიუმების მიხედვით, როგორ გამოიყურება რეიტინგი 127 ქვეყანას შორის ბანკების მიმართ, ამას ახლა გეტყვით. ფინეთს აქვს 6.6 ქულა, ანუ 7-მდე ძალიან ცოტა უკლია. კანადასაც ანალოგიურად 6.6 ქულა აქვს, ახალი ზელანდია 6.5 ქულით არის წარმოდგენილი, ისევე როგორც ავსტრალია. ჩილეს 6.4 ქულა ერგო, სინგაპურს 6.4 ასევე, ჰონკონგს და ნორვეგიას 6.3 და ლუქსემბურგს 6.1 ქულა. ისრაელისთვის კი ამ შემთხვევაში 6 ქულა არის რეიტინგში. ამ სიაში 64 ადგილს იკავებს საქართველო 5 ქულით. რაც შეეხება საქართველოს მეზობელ ქვეყნებს, რეიტინგში 75 ადგილზეა სომხეთი, 121-ზე რუსეთი, თურქეთი 58, ხოლო აზერბაიჯანი 95 ადგილზე. ამას ვერაფრით გამოვტოვებთ და კიდევ ერთი რეიტინგი მოქვს სხვათა შორის დღევანდელი დილისთვის. ეს უკვე შვებულებაზე ფიქრის ბრალია და საახალწლო და საშობაო არტეგებზე. მართალია მე ამ კატეგორიას განვეკუთვნები ემოციური ტურიზმი რომ იზრდებს, მაგრამ არც მუზეუმებია უინტერესო სფერო. მოკლედ, გასულ წელს მსოფლიოს 20 ყველაზე მონახულებადი მუზეუმი ჯამში 108 მილიონ ვიზიტორს მასპინძლობდა. ბოლოს 3 წლის განმავლობაში პირველად მსოფლიოს ყველაზე მონახულებადი მუზეუმის სტატუსი ლუვრმა დაკარგა და მან მსოფლიოში მესამე
ადგილზე გადაინაცვლა. 2015 წლის შემდეგ ლუვრში ვიზიტორების რაოდენობა 15%-ით არის შემცირებული, რის მიზეზიც საფრანგეთში ტურისტების რაოდენობის შემცირებაა ზოგადად. ანუ ლუვრს არ დაუკარგავს პრინციპში ამ შემთხვევაში აქტუალობა. ჩინეთის ნაციონალურ მუზეუმს კი ვიზიტორების რაოდენობა 3.5%-ით გაიზარდა და მან მსოფლიოს ყველაზე მონახულებად მუზეუმებს შორის პირველი ადგილის დაკავება შეძლო. Themed Entertainment Association-ის კვლევის მიხედვით გასულ წელს ყველაზე მეტი ვიზიტორი სწორედ ჩინეთის ნაციონალურ მუზეუმს ყავდა 7.5 მილიონი, მას ამერიკის კოსმოსური მუზეუმი მოყვება ასევე 7.5 მილიონი ვიზიტორით. ლუვრში დაახლოებით 7.400.000 ვიზიტორი იყო. ამერიკის ისტორიის ნაციონალურ მუზეუმს კი სტუმრობდა 7.100.000 ვიზიტორი. მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმს 7 ვიზიტორი ესტუმრა, ანუ ზუსტად ის რაოდენობა ვიზიტორებისა, რასაც წელს ჩვენ ტურისტების რაოდენობის ჯამში ველოდებით. ბრიტანეთის მუზეუმში 6.400.000 ვიზიტორი იყო, შანხაის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების მუზეუმში კი 6.300.000 ვიზიტორი იყო სტუმრად ჩასული. საქართველოში მუზეუმები ვიზიტორების რაოდენობით ჯერჯერობით დიდად რბილად რომ ვთქვათ ვერ დაიკვეხნიან, ეს ნამდვილად გასავითარებელი მიმართულებაა და ამის მიუხედავად ტურისტებს არაერთი საინტერესო ატრაქცია ხვდებათ. ჩამონათვალი National Geographic-მა გააკეთა, ჟურნალმა გამოაქვეყნა ანა სტატია, სათაურით ადგილები, რომელსაც 2018 წელს უნდა ეწვიოთ, სადაც 21 ტურისტულ მიმართულებას შორის მინდა გითხრათ, რომ საქართველოს დასახელდა 2018 წელს აუცილებლად სანახავ ქალაქებს შორის თბილისი მესამე ადგილზეა. მერლინ კენედის ყურადღება, როგორც ჩანს, ბევრმა მიმართულებამ მიიქცია საჭმელ საკვებმა. 24 საათის განმავლობაში მომუშავე აბანოებმა, ტრადიციებმა და სიახლეებმა, რომელსაც დედაქალაქი მისავე სტუმრებს თავაზობს. თუმცა დარწმუნებულია, რომ არა მხოლოდ დედაქალაქი იქნება ტურისტებისათვის საინტერესო სამიზნე და რა თქმა უნდა იყო ღვინოც გიორგი, რომელიც ახლა უკვე გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნშია. ამ წიგნში მოხვედრა იმ უახლესი კვლევების დამსახურება, რომელზეც უკვე ბევრი ვისაუბრეთ და 8000 წლიანი ისტორიის შესახებ დღეს დიდხანს აღარ ვისაუბრებ, მაგრამ გინესებში მოხვედრა აუცილებლად უნდა კი ბატონო, ღვინო ნამდვილად არის ღირსი აღნიშვნისა, მით უმეტეს დეკემბერში და ყველა თვეში. გახსოვთ ის ამბავიც ალბათ აჭარაში მიწაში ნაპოვნი ქვევრი რომ დაამსხვრიეს, აღმოჩნდა რომ მე-12 კი არა, მე-4-მე-6 საუკუნის პერიოდს განეკუთვნება მიწაში აღმოჩენილი თიხის ჭურჭელი. აღდგენითი სამუშაოები უკვე მიმდინარეობს და სავარაუდოდ ერთ თვეში დასრულდება. არქეოლოგების შეფასებით ქვევრი სწორედ მე-4-მე-6 საუკუნეებს ეკუთვნის. სპეციალისტები ორნამენტებისა და თიხის უნიკალურობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ფიქრობენ, რომ თამარის დასახლებაში შესაძლოა სხვა არქეოლოგიური ნაშთებიც აღმოჩნდეს. და კიდევ ერთი თემა, არც თუ ისე შორეული წარსული და რამდენად სწორია ლაღიძის წყლების აღდგენის იდეა რუსთაველზე, რომელშიც ცუდი ნამდვილად არაფერია. გიორგი კვირიკაშვილმა გაგვახსენა ეს საკითხი ყველას გუშინ, რომელიც რუსთაველზე პრემიერი გალერეა თბილისის გახსნაზე იმყოფებოდა. ცერემონიალზე სიტყვით გამოსვლისას პრემიერმა გამოთქვა სურვილი ლაღიძეს წყლების ყოფილი სივრცე მთავრობამ საკუთრების უფლების ყველა დაცვით გამოისყიდოს და აღადგინოს. ეს წინვალე ვიდეო და კიუბი გამოვიდა, ესეც აღნიშნვის ღირსათვირს. იდეაში ალბათ გამოისყიდოს და მომავალში შეინახოს კიდეც, რადგან ჩვენი ინფორმაციით რუსთაველზე არსებული ეს სივრცე დღემდე მიტროფანე ლაღიძეს შთამომავლებს ეკუთვნით და მოусმინოთ გიორგი კვირიკაშვილის მოსაზრება ამ თემაზე. მე ვისურვებდი, რომ ლაღიძის წყლები და ის სახაჭაპურე, რომელიც დაკარგა რუსთაველის გამზირმა, ასევე მინდა ქალაქის მერს ჩვენს კახის უთხრა, რომ იქნებ რაღაცნაირად მოვახერხოთ, რომ რა თქმა უნდა ბიზნესის უფლებების სრული დაცვით იქნებ გამოვისყიდოთ ეს ადგილი და ასევე განვაახლოთ ეს. ეს არის ძალიან ბევრი თბილისელის სურვილი და რა თქმა უნდა არა ამ მასშტაბით, მაგრამ ესეც შეიძლება გახდეს ტურისტებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც ახსოვს და განსაკუთრებული მოგონებები აკავშირებს ლაღიძის წყლებთან და აი ამ ადგილთან, მათთვის იქნება ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ მინდა ყველა თქვენგანს კიდევ ერთხელ მოგილოცოთ ამ მართლაც და სიცოცხლით სავსე ძალიან ლამაზი თანამედროვე ცენტრის გახსნა. გილოცავთ დღევანდელ დღეს.
კახაკალაძე მაშინვე გააკეთა კომენტარი, რომ პრემიერის დავალებას იღებს და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ლაღიძის წყლები დავიბრუნოთ. არჩეული მერი რანაირად იღებს პრემიერისგან ასე დავალებას, რომელსაც არც დაუალებია კაცმა რომ თქვას. სურვილი გამოთქვა. ლაღიძის წყლების დაბრუნება რუსთაველზე გაცილებით დიოლი და ფასის ამბავია ალბათ სახელმწიფოს ჩათვლით, ვიდრე თუნდაც ახალგორში არსებული ქარხნების და სოფლების დაბრუნება. ეს მე კარგად მესმის, მაგრამ ვიდრე თბილისის მერი გაერკვევა ზღვარში პატივისცემასა და ხელისუფლების სუბორდინაციას შორის დარჩება კითხვები, რომელზეც ვინძლო ბევრს მოუწევს პასუხის გაცემა. და მათ შორის არის უამრავი დავა, რომელიც ლაღიძის წყლების თემას ახლავს თან და ეს არ ეხება მხოლოდ რუსთაველზე არსებულ სივრცეს, სადაც დღეს ერთ-ერთი ბრენდია განლაგებული და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ჩვენი ინფორმაციით ეს ფაქტი დღემდე მიტროფანე ლაღიძეს შთამომავლებს ეკუთვნით. გალერეა თბილისი კი დაუბრუნდეთ ამ არაჩვეულებრივ ლოკაციას, მართლაც მომხიბვლელად გამოიყურება, არც საინვესტიციო მასშტაბებს უჩივის და სივრცეს. გემოვნებასაც ვერ დაუწუნებ და არც საბოლოო შედეგისთვის გამოუთქვამს პრეტენზია ვინმეს. პირადად მე ჯერ არ მინახავს, მაგრამ იქ მყოფები, მათ შორის ჩემებიც, მათ შორის ბიზნესმენები, მათ შორის საზოგადოების სხვა წარმომადგენლები აშკარად კმაყოფილნი ჩანდა. წარმოუდგენლად დიდი მნიშვნელობა აქვს თემების გახსნა საქართველოში. პირველი, ტურიზმი, ესეთი მოლები, სამუშაო ადგილები, ბრენდები, მაგალითების მიცემა, ეხლა იქნება კონკურენცია. მე როგორც გავიგე ბიზნესმენის გაკეთებული თემა და მაგარი თემაა რა. ძალიან. მეტი ინვესტიცია და წარმატებები ჩვენ საქართველოს, ვნახოთ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის ანონსიც. 1 დეკემბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ ნინო კალანდია, თესეოს პროექტების მენეჯერი, ხატია იათაშვილი, შემოდგომის ლეგენდის პირველი ადგილის მფლობელი და თაკო როდონაია, ჯეოსების წარმომადგენელი. ჩაგვერთვება თამარ ბაგრატია, გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსი. სამომხმარებლო ფასების ცვლილების ტენდენციებს განვიხილავთ ივაჭ ყონიასთან, საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის თავმჯდომარესთან ერთად. დაგვეხმარებიან ბექა ბაციკაძე, მიმი ლონგურაშვილი და თათია ჩაფიჩაძე. მას პინძლობთ ფინანსისტ ეფრემ ურუმაშვილს და ჰერბიას დამფუძნებელს სურაბ ჯანერიძეს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევე პირველზე. საქართველოში ეკო და ჰიბრიდული ავტომობილების ამწყობი ქარხნის მშენებლობა იგეგმება, რა პერსპექტივაზე საუბრობს ეკონომიკის მინისტრი. 20 დაცული ტერიტორიის შენახვაზე დანახარჯებმა 2016 წელს თითქმის 7 მილიონი ლარი შეადგინა. საქსტატის დამუშავებული რიცხვები, ციფრები და ანალიტიკა სულ რამდენიმე წუთში. ენერგეტიკის სამინისტრო ეკონომიკის სამინისტროსთან შეერთების შემდეგ გალტენ ტაგარტი მისი ფუნქციების ნაწილის სემეკისთვის გადაბარებას ელის. საკაბელო ოპერატორები კომუნიკაციის მარეგულირებელ კომისიასთან აქციას გამართავენ. საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის დირექტორი საქმის კურსთან საუბრისას აცხადებს, რომ საკაბელო ოპერატორების აქცია კომისიასთან დღეს დილით 11 საათზე გაიმართება. მიზეზი 6 ტელეარხის მოთხოვნაა, რომლებიც რეტრანსლირების გადასახადს თხოვენ. აღნიშნული არხებია რუსთავი 2, მარაო, კომედი არხი, GDS, იმედი, მაესტრო, ამასობაში კი კომპანია სილქნეთი 6 ქართულ არხთან მოლაპარაკების წარმატებით დასრულებაზე აცხადებს. კომპანიაში განმარტავენ, რომ ამ არხებთან, ანუ რუსთავი 2-თან, მაესტრო, იმედი, GDS, მარაო და კომედი მოლაპარაკებები დასრულდა და სილქნეთის ქსელში ჩართული ყველა მომხმარებელი ფასის უცვლელად მათ ყველა შეუნარჩუნდება ეს ქართული არხები. ასევე მოცემულ არხებზე ეტაპობრივად აღდგება გადახვევის სტანდარტული რეჟიმი, სწორედ კომპანიის წარმომადგენლები სოციალური ქსელით კიდევ ორ განმარტებას აკეთებენ სილქნეთის მომხმარებლებს, რომელთაც განსხვავებული სეტბოქსები დაურიგდათ, ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაბრუნება ძველმოწყობილობაზე თუ ამოწყობილობისა და ასევე კომპანიის წარმომადგენლები ადასტურებენ, რომ მოლაპარაკება უშუალოდ არხებთან შედგა
და არა Media Rights Georgia-სთან, რომელიც ამარხების ინტერესს წარმოადგენდა მთელი ბოლო თვეების განმავლობაში. ჩვენ ვცდილობთ კომპანია Silk-net-თან დაკავშირებას, რომ გადაცემის მიმდინარეობისას მოგაწოდოთ მათი ოფიციალური სატელევიზიო ან რაიმე ტიპის კომენტარი. და ეხლა კი ნამდვილად დგება ანა ლაპიაშვილის ბიზნესამბების დრო, რაც იმის მომასწავლებელია, რომ ჩემი პროლოგი დასრულებულია. ანა, კიდევ ერთხელ მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს, შენ და წარმატებულ ეთერს გისურვებ. კიდევ ერთხელ მივესალმები მეც მათ და სულ რამდენიმე წამში შევთავაზებთ ბიზნეს სიახლეებს. საქართველოში ეკო და ჰიბრიდული ავტომობილების ამწყობი ქარხნის მშენებლობა იგეგმება. ეს შესაძლებლობები საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ქალაქ სიანინის ვიცე-მერმა განიხილეს შეხვედრაზე, რომელიც თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში შედგა. ამ შეხვედრაზე დიმიტრი ქუმსიშვილმა აღნიშნა, რომ საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ძალაში შესვლას 2018 წლის 1 იანვრიდან, რაც დამატებით შესაძლებლობებს შექმნის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების ინტენსიფიკაციის კუთხით ბევრი ახალი გამოწვევა მოჰყვება. მან მაგალითად მოიყვანა ჩინური კორპორაციების წარმატებული საქმიანობის მაგალითები, ისეთები როგორც არის მაგალითად Hualingi. საქართველოს რკინიგზის შვილობილი ჯერ ლოჯისტიკა და ტერმინალები კი ჩინეთის რკინიგზის შვილობილ მულტიმოდალურ კომპანიასთან კრიმთან და კომპანია Lianyang New Silk Road International Container Development-თან თანამშრომლობას იწყებს. მხარებმა მემორანდუმი თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში გააფორმეს. ჯერ ლოჯისტიკა და ტერმინალებში მიიჩნევენ, რომ მემორანდუმის გაფორმება ხელს კომპანიებს შორის ურთიერთობის გაღრმავებას და ერთობლივი სამუშაო ჯგუფების შექმნას შეუწყობს. ტრანსკასპიური დერეფნის მეშვეობით ჩინეთიდან თურქეთის, ევროპის, მათ შორის უკრაინისა და უშუალოდ საქართველოს მიმართულებით ტვირთნაკადების ზრდისთვის და ქვეყნის ტრანზიტული პოტენციალის სწრაფი განვითარებისათვის. დაცული ტერიტორიების შენახვაზე დანახარჯებმა 2016 წელს 6.900.000 ლარი შეადგინა, საიდანაც 4 მილიონზე მეტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან თითქმის 3 მილიონი ლარი კი სხვა წყაროებიდან იყო გამოყოფილი. საქსტატის ინფორმაციით ყველაზე მეტი 1.400.000 ლარის დანახარჯი დაცული ტერიტორიების სააგენტოს აპარატზე მოდის. 1 მილიონი ლარი კი ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკზე. ჯამში საქართველოში 20 დაცული ტერიტორიაა. ენერგეტიკის სამინისტრო ეკონომიკის სამინისტროსთან შეერთების შემდეგ ალტენ ტაგარტი მისი ფუნქციების ნაწილის სემეკისეთის გადაბარებას ვარაუდობს. ახალი სტრუქტურული ცვლილებებით, თუ კი პარლამენტი მას მხარს დაუჭერს, ეკონომიკის სამინისტროს ასევე დაექვემდებარება გარემოს დაცვის სამინისტროს ქვეშ არსებული ბუნებრივი რესურსების მართვის კომპონენტი. თავდება არგვეთა სატრანსპორტო კვანძის მშენებლობა. მშენებლობა ეს 60 ავტომაგისტრალის ზესტაფონით ქუთაისის შემოვლითი გზის მონაკვეთზე მიმდინარეობს და ის ითვალისწინებს ძირითადი გზის სატრანსპორტო ნაკადებისათვის მოსაბრუნებლების ფუნქციის შესრულებას. კვანძი სოფელ არგვეთას სხვადასხვა მხარეს ერთმანეთთან და ავტომაგისტრალთან დააკავშირებს. ჯოსალიკი 1 დეკემბრიდან ლაილაის აბონენტებისათვის ახალი საბილინგო სისტემის განერგვას გეგმავს და კომპანია იტყობინება, რომ ამ გზით მომხმარებლებისათვის კიდევ უფრო მაღალი ხარისხის მომსახურების შეთავაზება მოხდება, რომელიც მაქსიმალურად იქნება მორგებული მათ მოთხოვნაზე, თუმცა მასიური ხასიათის სამუშაოების გამო ახალ პლატფორმაზე გადასვლა ეტაპობრივად მოხდება და ის 5 დეკემბრამდე გაგრძელდება. როგორც უკვე ვთქვით, გალერეა თბილისი ოფიციალურად გახსნილია. სავაჭრო ცენტრი დაინტერესებულ პირებს მრავალი ცნობილი ბრენდის პროდუქციას თავაზობს. პროექტში ჯამში 97 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩადებული და 800 სამუშაო ადგილი შეიქმნა. გალერეა თბილისი სწორედ ჩვენთან მოსული სტუმრები გვქონიან და თითოეული მომხმარებელი არის გალერეა თბილისის ნაწილი. ჩვენი ბრენდის სპეციფიკა სწორედ ეს არის. თითოეული წერტილი გამოხატავს იმ მომხმარებელს, რომელიც შემოვა გალერეა თბილისში და ამ გულისცემის ეპიცენტრში აღმოჩნდება.
გალერეა თბილისთან ერთად საზეიმოდ გაიხსნა კელვინ კლაინის პირველი ოფიციალური მაღაზია თბილისში. ცნობილმა ბრენდმა ქართულ მომხმარებელს კელვინ კლაინის ორი ხაზი შესთავაზა. გახსნის დეტალები და კომპანიის სამომავლო გეგმები კი შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ჩამოვედით მსოფლიო მოდის ინდუსტრიაში მრავალწლიანი ოპერირების შემდეგ ცნობილი ბრენდი Calvin Klein უკვე საქართველოშია. ქართველ მომხმარებელს უკვე თბილისი გალერეაში შესაძლებლობა აქვთ ცნობილი ბრენდის Calvin Klein-ის პროდუქცია უკვე ადგილზე იხილონ. დახვეწილი სტილითა და განსხვავებული დიზაინით თავდაპირველად ბრენდი ქართველი მომხმარებლისთვის Calvin Klein ჯინსის ხაზის, ამასთანავე ფეხსაცმლისა და აქსესუარების სრულ სპექტრს წარადგენს, მათ შორის ჩანთებს, საფულეებს, საათებს, ბიჟუტერიას, პარფიუმერიასა და სათვალეებს. საინტერესოა ისიც, რომ მომხმარებლებს ასევე შესაძლებლობა აქვთ მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი თეთრეულის ხაზის Calvin Klein Underwear-იც შეიძინონ. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ გავხსენით ჩვენი ბრენდის ფილიალი თბილისში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო მაღაზიის გახსნა და გვემთხვია თბილისი გალერეის ოფიციალური გახსნისთვის და ზუსტად ჩავტეულიყავით ვადებში. მე მინდა ვთქვა, რომ გახსნამ ჩვენს მოლოდინებსაც გადააჭარბა, რადგან ჩემი გამოცდილებით თუ ვიმსჯელებთ, ჩვენ უკვე გავხსენით მრავალი მაღაზია და ჯერ კიდევ არც ერთი მაღაზია არ გახსნილა ასე წარმატებულად. გეგმები დიდია, ჩვენ ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინებით მომავალი 5 წლის განმავლობაში კიდევ 2 მაღაზიის გახსნას ვგეგმავთ. ბრენდის საფასო პოლიტიკა მთლიანად იმეორებს ევროპაში არსებულ ფასებს და ასევე ადაპტირებულია საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობაზეც, რაც იმას ნიშნავს, რომ Calvin Klein-ის იგივე პროდუქციის შეძენა ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში მხოლოდ ანალოგიური, ან უფრო მაღალი ღირებულებით იქნება შესაძლებელი, შესაბამისად როგორც ადგილობრივი მომხმარებლისთვის, ისე ტურისტებისთვის. მოხარულები ვართ გაცნობოთ, რომ როგორც იქნა მრავალწლიანი ბრძოლის შემდეგ გაიხსნა საქართველოს ბაზარზე Calvin Klein ჯინსი. ეს არის ხაზი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ხაზი არის ბრენდის. და ამ ეტაპზე ადგილობრივად წარმომადგენლებმაც და ბრენდმაც გადაწყვიტა, რომ საქართველოში შემოსულიყო კონკრეტულად ჯინსის ხაზით. საფასო სეგმენტს რაც შეეხება, ჩვენ გვექნება ზუსტად ევროპასთან გათანაბრებული საფასო პოლიტიკა. რაღაც შემთხვევებში იქნება ნაკლები ფასებით, ვიდრე ევროპაში მოისაზრება და არის. მაღაზიაში გახსნის დღესვე შეინიშნება მომხმარებელთა სიმრავლე, რომლებიც Calvin Klein-ის სტილის მოყვარულები არიან. მომხმარებლები გვეუბნებიან, რომ ისინი უკვე დიდი ხანია ელოდებიან ბრენდის საქართველოში შემოსვლას და ეს მათთვის დიდი უპირატესობაა. მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი, რომ გაიხსნა სწორედ ეს ბრენდი საქართველოში. რამდენადაც ვიცი, პოსტსაბჭოთა სივრცეში აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში არის ეს ბრენდი გახსნილი და საქართველოს იყო დარჩენილი მის გარეშე, ასე ვთქვა. დღეს Calvin Klein საქართველოშია და ძალიან მომწონს, ძალიან მიხარია, თვითონ გახსნა ძალიან გრანდიოზული იყო და ვფიქრობ, საკმაოდ ბევრი მომხმარებელი იყოლება ზოგადად Calvin Klein საქართველოში. როგორც Calvin Klein-ის ოფიციალური წარმომადგენლობა განმარტავს, სამომავლოდ კიდევ იგეგმება ფილიალების გახსნა, თუმცა ჯერ ვერ სახელდება ზუსტი მდებარეობა სამომავლო ლოკაციებისა. როგორც ადგილზე ვიგებთ, ბრენდისთვის საინტერესოა ტურისტული ზონებისათვისებაც. შესაბამისად, შემდეგი ლოკაცია შესაძლებელია ბათუმიც იყოს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, CK-ის გახსნა, რომ ესე საოცრად გვახარა, საოცარი ადამიანების პერფორმანსით. თავის ნინო თოლორდავათი, რომელიც მონატრებულია კამერების წინ დამსახურებულ პოზირებას. მოკითხვა ნინოს, მარიდაშნიანს და ყველას, ვინც ამ სიუჟეტში იღებდა მონაწილეობას და მადლობა ანუკას, რომ არ აღმოჩნდა ჯაბანი თბილისის მერთან ურთიერთობაში. ეხლა კი გადავინაცვლოთ თემისკენ, რომელიც ყველას გვაწუხებს არა მხოლოდ სეზონურად, დოლარი გაუფასურდა გუშინ, ბოლომდე ყოფა არ ეტირა, მაგრამ მაინც 2 ლარი და 71 თეთრი ღირს.
ევროს ფასი 3 ლარი და 22 თეთრია, ლირას შესაძენად 69 თეთრი დაგჭირდება და ფუნტის საყიდლად გუშინდელზე ცოტა მეტი უნდა დახარჯოთ, 3 ლარი და 70 თეთრია. მოკლედ, ლარიზაციის დაწყებიდან 10 თვის შემდეგ ეროვნულ ვალუტაში გაცემულმა სესხებმა 8 მილიარდ 780 მილიონი შეადგინა. მიმდინარე წლის ოქტომბერში კი ეროვნული ვალუტით გაცემული სესხები 199 მილიონი ლარით, ანუ 2.2% არის გაზრდილი. უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა კი ოქტომბერში 42.1 მილიონი დოლარით გაიზარდა, ეს თითქმის 1%-ია და პერიოდის ბოლოს 4 მილიარდ 710 მილიონ დოლარს შეადგენს. ამ კატეგორიის კრედიტების 56.9% იურიდიულ პირებზე გაცემული სესხები შეადგენს. 86.2% გრძელვადიან დაკრედიტებას უჭირავს, 57.3% კი შეადგენს სესხები უცხოური ვალუტით. უცხოური ვალუტით დაკრედიტების ზრდა ძირითადად გრძელვადიანი სესხების დაკრედიტების ზრდით არის გამოწვეული. და ამინდის პროგნოზი ანალაპიაშვილთან ერთად სულ რამდენიმე წუთში გარემოს წამში გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობაზე დაღმობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით უნალექო ამინდია მოსალოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან აღმოსავლეთ საქართველოში შემომავალი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც დასავლეთ საქართველოში უნალექო და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი, ზოგან ძლიერადაც. აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ რაიონებში კი მცირე ნალექი და ნისლია ნავარაუდები, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულებით ქარი აქაც. სოხუმში 16 გრადუსი იქნება, ბათუმში 18, ქობულეთში 17, ფოთში 16 და ქუთაისში ასევე 16 გრადუსი დაფიქსირდება. ზღვათაშორის ზუგდიდშიც 16 გრადუსია ნავარაუდები, ოზურგეთში 18, ონში 7, გორში 8 გრადუსი იქნება, ცხინვალში 7 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 7 გრადუსთან ერთად მცირე ნალექი და ნისლია მოსალოდნელი. რუსთავშიც შესაძლოა იყოს ცოტაოდენი წვიმა და თან ნისლი, 7 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალციხეში უნალექოდ შეავლის დღე და 8 გრადუსია მოსალოდნელი. ბორჯომში 9, ბაკურიანში კი 3 გრადუსი. ახალქალაქში ასევე 3 გრადუსი იქნება, მხოლოდ სტეფანწმინდაში მოთოვს და ნისლთან ერთად -3 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში 6 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც მცირე ნალექი და ნისლია ნავარაუდები. დედაქალაქს რაც შეეხება, უმეტესად ღრუბლიანი ამინდი გველოდება პარასკევ დღეს, შესაძლოა მცირე ნალექი და ნისლიც იყოს. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და 7 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანა, ჯეოსელი და შემოდგომის ლეგენდის პირველი ადგილის მფლობელი სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ TV Pirveli-ზე ვრჩებით. TV Pirveli-ზე მეტი შემოსავლები ამაქვს და ბიზნეს მედია საქართველოს. წარმატებები. შემოდგომის ლეგენდამ უკვე მე-9 და ამჯერად მაროშენში ჩატარებული კონკურსის სხვისი ავტობიოგრაფია დაწერა. იმპროვიზაციული ტურის 10 მონაწილიდან ჟიურის წევრებმა წელს გამარჯვებულად ხატია იათაშვილი დაასახელა. საპრიზო ადგილოსნების და ონლაინ მარათონის გამარჯვებულების შესახებ ინფორმაცია საქმიანი დილის მაყურებელს უკვე აქვს, თუმცა შანს ხელიდან ვერაფრით გაუშვებდით, რომ გვემასპინძლა 2017 შემოდგომის მთავარი ლეგენდის ავტორისა და კონკურსის ორგანიზატორებისათვის ნინო კალანდიას, თესეუს პროექტების მენეჯერს ხატია იათაშვილს, შემოდგომის ლეგენდის პირველი ადგილის მფლობელზე თაკო როდონაიას ჯეოსელის წარმომადგენლის მასპინძლობთ საქმიანი დილაში მოგესალმებით. ტექნიკური საშუალებები არ არის სტუდიაში, ჯერჯერობით, თორე ხა აქ არის ესეთი აში ხურვალე აპლოდისმენტები ისე ველოდით ამბავს, რომელიც წინასწარ ცხადია გავაშვებით. დილოშვიდობის ყველას. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან მაგარი ამბავი არის ისევ რაღაც პროლოგის ნაწილში გავაგრძელებ, რომ ეს ამბავი არ ჩერდება, რომ შედგა მე-9 თაკო. ძალიან მაგარი ამბავია, რომ ეს მიმართება არა მხოლოდ რაღაცა ტრადიციის მიმართ, არამედ მღირებულებისადმი კომპანიას, თესეულს, ყველა მონაწილეს აქვს შენარჩუნებული. და ეს ესე გაგრძელდება.
დიდი იმედი გვაქვს ამის. წელს რითი იყო ეს ყველაფერი თქვენთვის გამორჩება? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. როგორც აღნიშნეთ, ეს მე-9 წელია უკვე რაც სტარტდება ეს კონკურსი და თავიდანვე ამაზე ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენ ამის ორგანიზატორები და იდეის ავტორები, რომ როდესაც დავიწყეთ და იყო ეს იდეა მოვიდა თესეუსგან, აღმოჩნდა რომ ძალიან კარგად დაემთხვა ჩვენი ხედვები ერთმანეთს და რაც მაშინ დავისახეთ მიზანი, რომ ეს არ ყოფილიყო კონკურსი, მხოლოდ კონკურსისთვის. ეს ყოფილიყო გარემო ძალიან განსხვავებული და მნიშვნელოვანი სტუდენტებისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც პირველ ნაბიჯს დგამს და ჭირდება მხარდაჭერა, ხანდახან შექება, გვერდში დგომა და აი ეს აურა და ეს მიდგომა გვინდა რომ ბოლომდე შეგვენარჩუნებინა და მე ძალიან მიხარია, როდესაც ვუსმენ მონაწილეებს, ისინი თვითონ ამბობენ ამას, რომ ეს კონკურსი მათთვის არ არის მხოლოდ ის, რომ გაიმარჯვენ და პირველი ადგილი აიღონ. მახასიათებელი კონკურსები ზოგადად არის სტრესი, მობილიზება, მაქსიმალურად რაღაც ნერვიულობა იმაზე, რომ რაღაცა უნდა გააკეთო და ეს სხვა უნდა შეაფასოს, მაგრამ შემოდგომის ლეგენდა ყოველთვის ძალიან საინტერესო ისტორიებს ქმნის, თავად იმ ლეგენდების გარდა, რომელიც ამ დროისთვის იწერება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის мотиваცია რა იყო და წელს რა იყო თქვენი პირველი შთაბეჭდილება ამ ნაშრომების გაცნობისას, როდესაც კონკურსის მონაწილეების ნამუშევრები წაიკითხეთ? მთავარი мотиваცია, რა თქმა უნდა, იყო ახალი სახეების და სახელების აღმოჩენა ლიტერატურაში. იმიტომ რომ ეს არის სფერო, რომელსაც ყოველწლიურად ახალი სისხლი უნდა მიეწოდოს იმისთვის, რომ განვითარება ჰპოვოს. სტუდენტებში არის ამის რესურსი და არ იყო საშუალება, რითაც ამას გამოვავლენდით და ზუსტად ამიტომაც შეიქმნა ეს კონკურსი. თავიდან იყო, ანუ რო ვისაუბროთ მასშტაბებზე და რო ვისაუბროთ განვითარებაზე, თავიდან იყო, წარმოიდგინეთ, მხოლოდ რამდენიმე ათეული ნაშრომი და მცდელობა იმის, რომ ვიღაცას გამოეგზავნა თავისი ნაშრომი, ხოლო წელს ავედით 427 მონაწილეზე და მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონიდან იყვნენ წარმომადგენლები, როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტებიდან, ასევე კერძო უნივერსიტეტებიდან. ეს არის ძალიან დიდი წარმატება და ძალიან დიდი განვითარება. ხოლო კონკრეტული შედეგები გვაქვს უკვე სახეზე, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც შემოდგომის ლეგენდის მონაწილეები იყვნენ, დღეს ბესტსელერების ავტორები. რა თქმა უნდა, თან არაერთის, ანუ ყავს მონაწილე, რომელმაც მაგალითად 3 წიგნი დაწერა უკვე. აი ეს პორტფოლიო მაინტერესებს, ნინო, იმიტომ რომ ეს არის მთავარი, მე მაინც ვთვლი, მიღმა თქვენი წლევანდელი არაჩვეულებრივი შედეგებისა თესეუს გულისხმობ სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებში დაუბრუნდეთ ახლა ისევ შემოდგომის ლეგენდას. რა პორტფოლიო შექმნა ამ 9 წლის განმავლობაში შემოდგომის ლეგენდამ და ეს ადამიანები ნელ-ნელა ვატყობ რომ მართლა ლეგენდებად და სერიოზულ სახეებად ჩამოყალიბდებიან ჩვენი საზოგადოების. თავარი, რასაც ლეგენდა აძლევს, ეს არის თავდაჯერებულობა ყველა მონაწილეს იმისთვის, რომ შემდეგ უკვე რაღაცა კონკრეტული შექმნას. ამ თავდაჯერებულობას ვაძლევთ და ეს გამოისახება იმაში, რომ რამდენიმე მონაწილემ, მათ შორის დაახლოებით უკვე 12-13 მონაწილეზეა საუბარი, 13 ავტორზე შექმნა წიგნი, ანუ გამოსცა წიგნი, გადაიღეს ფილმი, კონკრეტულად სცენარის მიხედვით, რომელიც შეიქმნა შემოდგომის ლეგენდაზე, დაიდგა რადიო სპექტაკლი და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსის გამარჯვებულები არიან ჩვენი მონაწილეები, მათ შორის საბას ლაურეატი წლევანდელი ჩვენი ლეგენდის მონაწილეა. მონაწილე იყო. და იქ გახდა თლად ლაურეატი. იქ გახდა, ანუ დებიუტში აიღო მთლიანად. რამდენად უჩივის თვითდაჯერებულობას ამას ვკითხავთ ახლა ხატია იათაშვილს შემოდგომის ლეგენდის პირველი ადგილის წლევანდელ მფლობელს Pirveli გატყეთ მაგრამ მიხარია ხარ ჩვენთან ერთად და გვაქვს საშუალება რომ პირადადაც გაგიცნოთ და გაგიცნოთ საზოგადოებამ გილოცავთ პირველ რიგში არც ერთი წამი არ შეგვაქვს ეჭვი ნინოს ნათქვამში რადგან ისულისკვეთება და ღირებულებები რაც შემოდგომის ლეგენდაში დღე პირველიდან დევს დღე პირველიდან არა წელიწადი როგორ უნდა თქვა ამ დროს დღე პირველივე წელიწადიდან დევს ეს ისულისკვეთება და ღირებულებები ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ამ ღონისძიებას ესე მოყვება თქვენთვის რა არის შემოდგომის ლეგენდა? რაც დასვით უბრალოდ მაქედამდე დაწყება რომ თავარი მიზეზი რის გამოც ხო მოაწილეობა მივიღა იყო ის რომ ზოგადად ჩემი ნაწერებზე ნებისმიერ რაღაცის მივართვარ ხოლმე ზოგჯერ მეტად კრიტიკულიც კი და თვითკრიტიკული ხო კრიტიკული და ამის გამო არ ვიცი ვიდოდა უფრო თავდაჯერებული ყოფილიყავით და რაღაცა გამომეცადა ჩემი თავი რამდენად შევძლებდი და სხვაებიც თუ ხედავდნენ იმას რასაც მე ჩასაწერებში კი გონია რომ შედეგს ატყობთ როგორია
მაინც თვითკრიტიკულობა შეფასება ისეთი ხო შედეგი შეჭრებით ვერ როგორც ველოდი, მაგრამ მაინც. ხო. აი ეს кейსები იგივე რაც ნინო მოყვა ზურასთან დაკავშირებით სხვებთან, ეს მაგალითები დამატებით სტიმულს არ გაძლევთ, რომ ამ აბსოლუტურად სხვა სივრცეში ინაცვლებთ უკვე? კი, რაღაც ეგ შეიძლება მახსოვს თქოს რაღაც უფრო პასუხისმგებლობაც მომემატო რაღაც შემოგარია. ხო, კი, იმიტომ რომ თქვა რომ გამარჯვებული ხარ და სხვები თქვა კითხულობის შესაწერს არ გაქვს რომ უფლება რომ რაღაც ისეთ დაწერო რომ მე ვიფიქრო რა თქვა რატო გაიმარჯვა ამას. განსაკუთრებით ის ამბავია საინტერესო, როდესაც კონკურსის მონაწილეების ნაწილები იბეჭდება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ეს კიდევ ცალკე ემოცია, როცა ხედავ რომ წიგნად შეკრულ მასალაში ხდება ის რაზეც შენ მუშაობდი. თვითონ ლეგენდის შექმნის პროცესზე მინდა კითხო, როგორც უკვე აღნიშნეს, ხო, მე-9 წელია რა სტარტდება, მაგრამ ისე გამოვიდა რომ წელს გავიგე მე პირველად ამ კონკურსის შესახებ და თან დაემთხვა ისე რომ ზუსტად იმ მომენტში თან დაემთხვა ისე რომ ზუსტად იმ მომენტში ვქნა დასრულებული ის მოთხრობა, რაც გავაგზავნე პირველ შესარჩევ ტურში. და არჩევა ბევრმა იფიქროს, რომ თქვა დიდი ხანი წერდი აქამდე რაღაც ბევრი მასალა მქონდა, მაგრამ რეალურად არა. ისაც შესარჩევ ტურში გავაგზავნე იყო ჩემი პირველი მოთხრობა, რომელიც დავასრულე და რაღაც მოთხრობის სახელი არის კონკრეტული ვადაში ჩაეტიო, წინასწარ გაქვს თემა მოცემული სათაური, გარემო არაჩვეულებრივია, მაგრამ მაინც იცი რომ კონკურსში იღებ მონაწილეობას. კი, თავიდან ვფიქრობდი, რომ ძალიან გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ ჩემი წერის პროცესი არის ზოგადად ძალიან გრძელი. რამდენჯერმე მიწევს ხოლმე გადაწერაც, მე ვფიქრის პროცესს, ანუ ესე მიჭირს ხოლმე თქვა მოცემულ მომენტში უცებ დავწერე. მაგრამ რეალურად არ გამჭირვებია. არ ველოდი რომ ესე მარტივად გამივიდა და თან ალბათ იყო როგორც ესევე აღნიშნეს, გარემო იმდენად კარგი, რომ ვერც აღვიქავე თავს როგორც კონკურსში და მგონი ყველა მონაწილე ეგრე იყო. ძალიან თავისუფალი, აი თქვა, როცა რაღაც სერიოზულ რაღაცაში იღებ მონაწილეობას, თუნდაც გამოსთაში რაღაც მსგავსში, ყოველთვის ხარ დაძაბული და ერთ-ერთი შემთხვევა იყო ლეგენდა ჩემი ცხოვრების განმავლობაში, სადაც რაღაც სერიოზულ რაღაცაში მივიღე მონაწილეობა და ამის მიუხედავად ვიყავი ძალიან თავისუფლად და ვერ აღვიქავდი რაღაც სულ მაინტერესებს ხოლმე და ეხლა მინდა რომ ვიკითხო, საიდან დგება თემები, რომელზეც შემდეგ მონაწილეები წერენ? აი სხვისი ავტობიოგრაფია, ვინ იფიქრებს, მე როგორ ხდება შეჯერება, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია ჟიური, რომელიც წარმოდგენილი არის და რომელიც აფასებებს ყოველ წელს ეს არის ჟიურის მოვალეობა და ამისთვის იკრიბებიან, ადრე არის ამაზე დავა, მსჯელობა დიდი ხნის და შემდეგ მიდიან ხოლმე რაღაც გარკვეულ დასკვნამდე. ანუ ეს თლიანად ჟიურის კომპეტენციაზე. რაც შეეხება შედეგებს წლევანდელი შემოდგომის ლეგენდის შენი შთაბეჭდილებები მაინტერესებს პირადად, როდესაც ამ მონაწილეების მოთხრობებს კითხულობდი, რამდენად ამართლებს და რამდენად იცვლება წლიდან წლამდე ის შედეგები, რომელსაც შემოდგომის ლეგენდა იძლევა. ნამდვილად იცვლება და ეს მრავალფეროვნება, რომელიც ახასიათებს ამ კონკურსს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ყველა მონაწილე არის ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან და მათ ხელწერაც განსხვავებულია. ამას გარდა იც და ეხლა სივრცეში მაგ ახალი ტექსტი რო გამოჩნდება ხოლმე, როდესაც არ ვიცი ვინ არის ავტორი, აი მაქვს ხოლმე შინაგანი გასარო, ეს აუცილებლად ლეგენდელი იქნება. თუ ხედავ რომ არის რაღაც ხარისხიან ტექსტთან მაქვს საქმე, იმიტომ რომ რაღაც უკვე დაიმკვიდრეს ამ ადამიანებმა სახელი იმის, რომ ხარისხიანად წერენ და კარგ მასალას ქმნიან. ამიტომ, რა ვიცი, მრავალფეროვნება ვიტყოდი, ყველაზე საიუბილეო შემოდგომის ლეგენდა. მე პირადად ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს იმასთან დაკავშირებით, როგორი იქნება მე-10 შემოდგომის ლეგენდა, თქვენ გეგმები შეგიძლიათ გაგვიზიაროთ? თავარი გეგმა არის, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს უსრულდება 100 წლის იუბილე. შესაბამისად, ეს იქნება ორმაგი იუბილე, ანუ ლეგენდის იუბილე და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილე ერთად აღინიშნება და იქნება ძალიან მასშტაბური ღონისძიება. გარდა ამისა, გვაქვს იდეა, რომ რაღაცა ტიტანების ჯახიც მოვაწყოთ, შეიძლება ესე ითქვას, ანუ 10 წლის განმავლობაში გამარჯვებულები კიდევ ერთხელ შევახვედროთ ერთმანეთს და კიდევ ერთხელ შევაჯიბროთ და ნახოთ უკვე გამარჯვებულებს შორის გამარჯვებული ვინ იქნება. ეს არის ის არაჩვეულებრივი გამოცემა, რომელმაც თავი მოუყარა, ხო, აი ეს არის შემოდგომის ლეგენდის წლევანდელ კონკურსანტებს და ცხადია გამარჯვებულსაც. ონლაინ ფოტო არ მინახავს სრულად, ონლაინ გამარჯვებულიც მოთხრობაც მოხდა? კი, რა თქმა უნდა, ყოველ წელს კრებულში შედის ონლაინ გამარჯვებულის და წელს ნინო მოდებაძეა ონლაინ გამარჯვებული, რომელმაც ასეთი 300 ნაშრომიდან შევარჩიეთ სწორედ მისი ნაშრომი და მისი ნაწერიც რა თქმა უნდა შევიდა ამ ბროშურაში. და ამ ბროშურას ხსნის ხატია
ხატია იათაშვილის რკინისჭიქა. სწორედ ეს არის ის რამაც მას დარწმუნებული ვარ მისცემს მე თვით დაჯერებულობას. ჩვენგან კი არ მოგაკლდებათ შემოხატია შეფასებები. ერთადერთ რასაც თაკოს და ნინოს ნათქვამს დავამატებ, როგორც ორგანიზატორებისას, შეგახსენებთ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან იყვნენ სტუდიაში, რომ შიდა შესარჩევი ჟიურიც არაჩვეულებრივი იყო, გარდა ორგანიზატორებისა. დათო გორგილაძე და ორი სალომე, ხეიძე და ბენიძე იყვნენ ამ შიდა შესარჩევის ჟიურიში და ორგანიზატორებიდან ორი აქ არიან. ნინო კალანდია და თაკოროდონაია. და ერთიც განსაკუთრებული მადლობა და ჟიურის წევრებს უცხა, რომელიც სამი სტაბილური წევრი გვყავს. მაგრამ ზოგადად ყოველ წელს ახალი წევრი ემატება და ეს არის მათი მხრივ სრულად უანგარა მუშაობა, იმიტომ რომ ისინი აი ამ იდეას უერთდებიან და მოდიან ჩვენთან ერთად. მე დავასახელებ, კარგი, იმიტომ რომ მე ვიზავ მაგამ ბავშვსაც მაკაზე ვთქვით. თეონა დოლენჯაშვილი, დათო ტურაშვილი, არჩილ ქიქოძე და ბექა ბერაძე. მადლობა თქვენ აი ყველასგან თესეუსგან, ჯეოსელისგან, ხატიასგან, სხვა მონაწილეებისგან და საქმიანი დილისგან. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მომავალ წამდე არ გემშვიდობებით, ან შეიძლება სულ ახალ წამდე 30 დღეც დარჩა. იმედია მანამდე შევხვდებით და გვექნება საშუალება რომ მე აღვნიშნო ყოველ შემთხვევაში მინიმუმ რკინის ჭიქის ამბავი. წარმატებები ხატია. ჩვენ ახლა სანამ სარეკლამო პაუზას თუ შესვენებას გამოვაცხადებთ, ნინი ლონგურაშვილი გვიერთება. იგი პეკინის გამზირზე იმყოფება. სამი თვეა რაც პეკინის გამზირზე და მის მიმდებარე ქუჩებზე სრულად ახალი საგზაო მოძრაობის წესი, ანუ ცალმხრივად მოძრაობის სისტემა ჩამოყალიბდა. გადაწყვეტილება საბოლოოდ ძალაში დარჩა და ჩემი პირობა ძალაშია, რომელიც მერიის წინა მესვეურებს ოფიციალურად მივეცი. მოკლედ გადავწყვიტეთ ამ სამთვიანი შუალედის შემდეგ გაგვერკვია. გამართლდა თუ არა ის პროგნოზები, რომელიც ამ სტუდიაში მოვისმინეთ, რომ გაცალმხრივებული მოძრაობა პეკინის გამზირზე და იქ მომუშავე ბიზნეს სუბიექტებს შემოსავალ შეუმცირებდა. აი ეს რისკი არსებობდა და ვინ თუ არა ნინი ლონგურაშვილი გვეტყვის ახლა ამ მცირეოდენი კვლევის შედეგით. ნინი დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობისა, გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. დავიწყებ იმით, რომ მე და ჩემი ოპერატორი ირაკლი ხიზანიშვილი გუშინ პეკინის გამზირზე უკვე მყოფებოდით, ჩავატარეთ გამოკითხვა არსებულ მაღაზიებში და ვკითხეთ მათ, შეეხოთ თუ არა სამი თვის წინ მიღებული გადაწყვეტილება, რომ პეკინის გამზირი ცალმხრივი უნდა დარჩეს. პირდაპირ გადაჭრით იმის თქმა, რომ მათ ბიზნეს მიაყენა ამ გადაწყვეტილებამ დარტყმა, არა. ნაწილი ამბობს, რომ მათ ყავთ თავისი კლიენტი და ამ გადაწყვეტილებამ მათ ეს კლიენტურა არ დაუკარგა. ნაწილი კი ამბობს, რომ შეუმცირდათ, თუმცა ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ პეკინის გამზირზე ავტოსადგომების სიმცირეა და თუ არსებობს მათ მაღაზიებთან ავტოსადგომი, გადატვირთული არის ავტომანქანებით, შესაბამისად ის კლიენტი, რომელიც მათ მაღაზიაში მივიდა რაიმე ტანსაცმლის ან რაიმე პროდუქტის საყიდლად, ის ავტომანქანას ვერ აყენებს, შესაბამისად კლიენტიც დაკარგულია. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ კომენტარი მათი და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით. არანაირი პრობლემა, ანუ არანაირი განსხვავება არ არის. ჩვენი მომხმარებლები რეალურად ისედაც მოდიოდნენ ადრეც და ეხლაც ცალმხრივ მდგომარეობაშიც ახერხებენ მოსვლას. არა, ნუ შეგვიმცირდა ძალიან მუშაობა, ძალიან, იმიტომ ავტომანქანები ხა იქ კი არის ის დასაყენებელი, მაგრამ იმდენია იქ დასაყენებელი, რომ უფრო სწორედ სავსეა სულ და ხა ჩვენი კლიენტები და ისინი ვერ აყენებენ, ვერავინ და. იცით როგორ არის? ნუ ხან არის, ხან არ არის, მაგრამ საერთოდ როგორც ადრე იყო, ისე აღარ არის რა. პეკინის თბილისის ცენტრალური გამზირი პეკინი ზაფხულში ივნისის თვეში სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო გადაიკეტა. 3 თვის განმავლობაში ეს გამზირი გადაკეტილი იყო და 3 თვის შემდეგ დღეს მდგომარეობით აქ არსებული ბიზნესი მაღაზიების მეპატრონები ამბობენ, რომ აქ დატოვებული გადაწყვეტილება, რომელიც პეკინის ცალმხრივი უნდა დარჩეს, მათთვის ამ გადაწყვეტილებამ შემცირება არ გამოიწვია კლიენტის თვალსაზრისით. მადლობა ნინი, მას ველოდებით საქმიანი დილის სტუდიაში. ნინი ბეკაბაციკაძესთან და ივაჭყონიასთან ერთად ერთობ საინტერესო ანალიტიკას მოუყრის თავს კვირის განმავლობაში მიმდინარე ყველაზე საჭიროებო მოვლენებისა. უბრალოდ ვაანონსებ ამას ყველაფერს. კიდევ ერთხელ
თბილისის მერიის ძველი მესვეურების საყურადღებოდ დათონ არმანიას და ირაკლი ლექვინაძეს გულისხმობ შეთანხმება ძალაშია ჩვენ ვაგრძელებთ დაკვირვებას და პირველი ამ დაკვირვების შემდეგ ვინც იტყვის რომ ამ სქემამ გაამართლა თქვენი მონამორჩილი იქნება წარმატებებს უსურვებ ირაკლი ლექვინაძეს და დავით ნარმანიას და იმედი მაქვს რომ უახლოეს მომავალში მექნება პატივი მათ გავესაუბრო მას შემდეგ რაც ჩამოყალიბდებიან მომავალ საქმიან კარიერაზე. ეხლა ჩვენი საეთერო გაამზადებს კიდევ ერთ ანონსს. ეს არის დღევანდელი პარასკევი დღიდან გამომდინარე ანალიტიკას ანონსი. დღეს განსაკუთრებული ანონსი. დღეს განსაკუთრებული ანონსია თავისი განსაკუთრებული წამყვანით. ეს არის ბიზნეს მედია საქართველოს მეორე საავტორო პროექტი, რომელსაც ყოველ პარასკევს წარმოგიდგენთ ადამიანი, რომელიც გუნდის, ოჯახის გამორჩეული წევრია. მე ის ძალიან მიყვარს ბევრი იმ პიროვნული და პროფესიული თვისებების გამო, რომლითაც მესამე წელიწადია აგრძელებს არა მხოლოდ ჩემი ამბავი იქით იყოს, არამედ ჩვენი მთავარი შემფასებლის მაყურებლების განცვიფრებას კომპეტენციით, სიმშვიდით და რაც თავარია, უმაღლესი დონის პილოტაჟით და ანალიტიკით. დღეს ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკას ავტორის და წამყვანის ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის გამორჩეული წევრის დაბადების დღეა და ადამიანი, რომელიც სრულად დამსახურებულად არის ამ გუნდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წევრი. Forbes-ის ერთ-ერთი აღმასრულებელ რედაქტორთაგან მე მას მსურს ყველაფერი საუკეთესო უსურვო მის დაბადების დღეს და იმედია მოვახერხებ რაიმენაირად რომ ამ სატელევიზიო მილოცვის გარდა პირადადაც მიულოცო მას ეს დაბადების დღე. რომ ეთერის დასრულებაში მეგელენეს აუცილებლად შევხვდებით ეს მილოცვები მინდა რომ გაუგზავნო და მხოლოდ ერთს ვიტყვი რომ ეს არის ადამიანი რომისგანაც ყოველთვის შეიძლება ისწავლო და ისწავლო ძალიან ბევრი საინტერესო. წარმატებას უსურვებ ელენეს ბიზნეს მედია საქართველოს ელენესთან ერთად რა თქმა უნდა და დარწმუნებული ვარ რომ ასეთი ადამიანებისგან შემდგარი გუნდი კიდევ ბევრ საინტერესო შესთავაზებს მაყურებელს. წინ კიდევ ბევრი ახალი და საინტერესო ამბავი გოლდება სტუმრებთან ერთად თუმცა ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ მომავალში საქართველოში სახელმწიფო მდივნის თანამდებობის შემოღება გახდება საჭირო. ინგურჰესზე ატრაქციების მოწყობის სამუშაოები 2018 წელს დაიწყება. ილიანის მსოფლიო კვლევითი დაწესებულებების რანჟირების სისტემაში კავკასიის რეგიონში პირველი ადგილი დაიკავა. მაქსიმალურად უნდა გამოირიცხოს კომპრომისები მშენებლობის დაგეგმარების პროექტის დამტკიცების და ექსპლუატაციაში მიღების პროცესში, ამბობს პრემიერ-მინისტრი მთავრობის სხდომაზე. ის აღნიშნავს, რომ ნებისმიერი ინვესტიცია მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანის სიცოცხლე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი. პრემიერმა შესაბამის ორგანოებს კონტროლის გამკაცრებისკენ მოუწოდა. მაქსიმალურად უნდა გამოირიცხოს კომპრომისები მშენებლობის დაგეგმარების და პროექტის დამტკიცების და ექსპლუატაციაში მიღების პროცესში. ნებისმიერი ინვესტიცია მნიშვნელოვანია, მაგრამ ადამიანის სიცოცხლე არის უფრო მნიშვნელოვანი და მე მოუწოდებ ყველას შესაბამის ორგანოებს, რომ მაქსიმალურად გაამკაცრონ ამ მიმართულებით კონტროლი. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ მომავალში საქართველოში სახელმწიფო მდივნის თანამდებობის შემოღება გახდება საჭირო. ამის შესახებ რომან კაკულიან პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე დააფიქსირა პოზიცია, სადაც მთავრობის სტრუქტურული რეფორმის შესახებ კანონპროექტების პაკეტის განხილვა მიმდინარეობდა. დეპუტატებს სხდომაზე დისკუსია ჰქონდათ, ხომ არ გამოიწვევს სხვადასხვა დარგის სამინისტროების გაერთიანება გარკვეულ მიმართულებებზე ყურადღების მოდუნებას და ქვეყნის პრიორიტეტების სიაში ცალკეული საფრთხეების პოზიციების დათმობას. ამ განხილვის შესაჯამებლად კი რომან კაკულიამ თქვა, რომ სახელმწიფო მდივნის თანამდებობის არსებობა მსგავს უხერხულობებს მოხსნის.
რესპუბლიკური საავადმყოფო ონკოლოგიური ცენტრი და ბავშვთა ინფექციური საავადმყოფო ამ დროისათვის საპარტნიორო ფონდის მართვის ქვეშ არის. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი კი ამბობს, რომ სამივე კლინიკა უმძიმე სიტუაციაშია. შესაბამისად, ფონდი ამ კლინიკების განვითარების გეგმაზე მუშაობს. დავით საგანელიძე აღნიშნავს, რომ უნდა შეირჩეს შესაბამისი მენეჯმენტ კომპანია. რაც შეეხება დაინტერესებულ ინვესტორებს, მისივე თქმით, ძალიან ბევრ კომპანიას ესაუბრებიან. განიხილება კერძო და საჯარო პარტნიორობის ფორმატიც. მნიშვნელოვანი როლი ექნება PPP ფორმატს. ამ მხრივ ცოტა რთულია დიალოგი, აღნიშნავს ის და ამბობს, რომ კერძო სექტორს მაინც თავის ინტერესი აქვს, სახელმწიფო კი თავის პოზიციას ყოველთვის დაიცავს. ვფიქრობთ, რომ ეს საკითხი მალე გადაწყდება, აღნიშნავს დავით საგანელიძე. მომავალი წლის ბოლოსთვის ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხანა ლილოში სატესტო რეჟიმში იმუშავებს, განაცხადა საქმის კურსთან პროექტის განმახორციელებელი კომპანიის კადევ ჯორჯიას ხელმძღვანელმა ვაჟა სამადბეგიშვილმა. გაფორმდა ხელშეკრულება თბილისის მუნიციპალიტეტთან გადმოგვეცა მიწა ჩვენი მხრიდან კი საგარანტიო თანხა დაიდო. ჯერ ხელშეკრულება ლეგალიზებული არ არის ამბობს ის და აღნიშნავს, რომ უნდა გაიაროს მთავრობაში ლეგალიზება და ამ პროცესს ელოდებიან. სამადბეგიშვილი ამბობს, რომ პროექტთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები და გარემოს დაცვის სამინისტროს ევროკავშირის მოთხოვნებთან თავსებადობასთან დაკავშირებით, ამას დაემთხვა ძველი მუნიციპალიტეტის შეცვლა და ახლის გადაბარება და ასე შემდეგ, სწორედ ამიტომ პროექტის კორექტირება ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. პროცესს 2 კვირა მაქსიმუმ დასჭირდება, აღნიშნავს ხელმძღვანელი და ასევე განმარტავს, რომ კადევ ჯორჯია შერჩეული ყავს მშენებელი კომპანიაც და როგორც კი ხელშეკრულება ლეგალიზაციის პროცესს დაასრულებს, მშენებლობა დაიწყება. ენგურჰესზე კი ატრაქციების მოწყობის სამუშაოები 2018 წელს უნდა დაიწყოს. სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორმა ლევან შონიამ განაცხადა ამასთან დაკავშირებით ბიზნეს მედია საქართველოსთან. ის ამბობს, რომ ენგურჰესის თაღოვან კაშხალზე პროექტი ენგურჰესი მსოფლიო დონის ატრაქცია უნიკალურია და მსგავსი ტიპის ატრაქციები ევროპაში არ არსებობს. ენგურჰესი სერიოზული ტურისტული ადგილი გახდება არა მარტო ადგილობრივებისთვის, არამედ ტურისტებისთვისაც, განმარტავს გუბერნატორი. არსებული კონცეფციის მიხედვით კი შეგახსენებთ მსოფლიო დონის ატრაქციის ენგურჰესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა გადასახედ მოედნებს საბაგირო გზას, სამეცნიერო და აღმოჩენათა ცენტრს, ღია საკონცერტო სივრცეს, სანაოსნო ინფრასტრუქტურას, მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტ კაშხალზე, რომელიც 280 მეტრის იქნება და ექსტრემალური კომპონენტების შემცველ რამდენიმე ატრაქციას მოიცავს. განვითარების კონცეფცია ასევე განიხილავს კაშხლის გამოყენებას სხვადასხვა საინსტალაციო წარმოსახვითი ღონისძიებებისთვის. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტი საქართველოში ჩინეთის საერთაშორისო პალატის ეროვნულ კომიტეტთან ერთად რეგიონული ტექნიკური ვაჭრობის ფინანსირების ფორუმში იღებდა მონაწილეობას, რომლის გენერალური სპონსორი საქართველოს ბანკი იყო. შეხვედრის მთავარი თემა კი საბანკო გარანტიების გამოყენება და მისი მნიშვნელობა გახდათ. ამ ვაჭრობის დაფინანსების ინსტრუმენტებში დიდი როლი ენიჭება უშუალოდ კანონმდებლობას, ანუ ქვეყნის კანონმდებლობას და ჩინეთში სწორედ წელს შეიცვალა კანონმდებლობა და საკმაოდ მნიშვნელოვანია ამ წესების, გაიდლაინების ცოდნა, რომ წარმატებით მოხდეს ამ ინსტრუმენტების გამოყენება. სწორედ ამას ეხება ეს ტექნიკური ფორუმი დღეს და რაც შეეხება საქართველოს ბანკის როლს, ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვართ ჩართული ვაჭრობის დაფინანსებაში. დღევანდელი ფორუმი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფორუმია ჩემი აზრით ვაჭრობის ფინანსირების კუთხით, იმიტომ რომ საქართველოს ბანკი არის ვაჭრობის ფინანსირებაში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ბანკი და ჩვენი მიზანია რომ ვაჭრობას შევწყოთ ხელი. გასული 2 დღის მოვლენები და ღონისძიება, რომელიც აბრეშუმის გზის ფარგლებში გაიმართა, სწორედ იმას მიუთითებდა, რომ ჩინეთთან ურთიერთობა სავაჭრო ოპერაციების კუთხით და უმნიშვნელოვანესია. ილიონი მსოფლიო კვლევითი დაწესებულებების რანჟირების სისტემაში კავკასიის რეგიონში პირველი ადგილი დაიკავა. SCI Mangos რანჟირების სისტემა ავტომატურად აფასებს მსოფლიოში არსებულ ყველა აკადემიურ და კვლევითი პროფილის ინსტიტუციას და ეფუძნება მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ავტორიტეტულ სამეცნიერო ბაზას. SCI Mangos 2017 წლის ინსტიტუციონალურ რეიტინგში მსოფლიოს მასშტაბით 5250 კვლევითი ინსტიტუტია მოხვედრილი. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი კი ინსტიტუციურ რეიტინგში მსოფლიოს მასშტაბით 5250 კვლევით ინსტიტუტს შორის 656 ადგილს იკავებს, ხოლო კავკასიის რეგიონსა და საქართველოში ის პირველ პოზიციაზეა.
პროექტ სტარტაპ საქართველოს გამარჯვებული კომპანია Insurance Shop-GIA პროექტი, რომელიც გულისხმობს ვებ პლატფორმას, სადაც ერთ სივრცეშია თავმოყრილი ბაზარზე არსებული სხვადასხვა სადაზღვეო შეთავაზებები და მათი კომბინაციები. მომხმარებელს კი საშუალება აქვს შეიყვანოს სისტემაში პირადი ან ბიზნეს საქმიანობის მონაცემები და მიიღოს სხვადასხვა კომპანიების და სხვადასხვა პროდუქტების ოპტიმალური, მის საჭიროებაზე ორიენტირებული შეთავაზებები. დეტალები ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგოთ. Insurance Shop-GIA არის მაღალტექნოლოგიური პროექტი, რომლის მიზანია ერთის მხრივ სადაზღვეო მომსახურებაზე და სადაზღვეო პროდუქტებზე მომხმარებლის ხელმისაწვდომობის და ინფორმირებულობის გაზრდა და მეორეს მხრივ სადაზღვეო ბაზრისთვის ახალი ალტერნატიული გაყიდვების არხის შეთავაზება. Insurance Shop-GIA წარმოადგენს ანალიტიკური ძრავებით აღჭურვილ პლატფორმას, ელექტრონულ პლატფორმას, სადაც თავმოყრილია სხვადასხვა სადაზღვეო კომპანიების სხვადასხვა სადაზღვეო პროდუქტები. შესაბამისად, მომხმარებელს ექნება საშუალება, რომ დღეღამის ნებისმიერ დროს სახლიდან გაუსვლელად მიიღოს მომსახურება, რომელიც წარმოადგენს სხვადასხვა სადაზღვეო პროდუქტების და შეთავაზებების შესახებ ინფორმაციას პირველ რიგში, წარმოადგენს აძლევს საშუალებას მომხმარებელს, რომ შეადაროს სადაზღვეო პროდუქტები, რაც ყველაზე დიდი გამოწვევა და ყველაზე დიდი სირთულეა დღეს სადაზღვეო ბაზარზე. ირაკლი, მე როგორც ერთ-ერთი მომხმარებელი, უნდა დავრეგისტრირდე პირველ რიგში ალბათ საიტზე და მაგის მერე ეს რაიმე ფინანსურთან არის დაკავშირებული. გარკვეული მომსახურების მიღება შესაძლებელი იქნება დარეგისტრირების გარეშე, უფრო ინფორმატიული ნაწილის და ინფორმატიული ხასიათის. რაც შეეხება უშუალოდ სადაზღვეო პროდუქტის შეძენას, ამისათვის საჭირო იქნება რეგისტრაცია, თუმცა ეს არ იქნება დაკავშირებული არავითარ ხარჯებთან მომხმარებლის მხრიდან. ჩვენი მომსახურება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პორტალზე შესაძლებელი იქნება მომხმარებელს, რომ მიიღოს ძალიან კვალიფიციური საკონსულტაციო მომსახურება, რომელიც დაეხმარება მას მიიღოს პასუხები ყველა იმ კითხვაზე, რომელიც ექნება ამა თუ იმ პროდუქტის, ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, შეთავაზების და სხვადასხვა კომპონენტის მიმართ. როგორც მოგეხსენებათ, Insurance Shop-GIA არის სტარტაპ საქართველოს პროექტის ერთ-ერთი გამარჯვებული კომპანია. შესაბამისად, სტარტაპ საქართველო მონაწილეობს ამ პროექტის განხორციელებაში, მის დაფინანსებაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი პროექტების დაფინანსება და ასეთი ტექნოლოგიების შემოტანა ისეთ ჩამოყალიბებულ ინდუსტრიაში, როგორც არის მაგალითად დაზღვევა, არის მრავალმხრივად მხარდაჭერილი, როგორც ინდუსტრიის მხრიდან, ასევე სახელმწიფო პროექტების მხრიდან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი ერთ-ერთი წარმატებული იქნება სტარტაპ საქართველოს პორტფელში. საქართველოში წყალდიდობების განვითარების საფრთხეების ადრეული გაფრთხილების თანამედროვე სისტემებზე ერთგვარ ანგარიშს სულ რამდენიმე წუთში გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლებების წარმომადგენლებს წარუდგენს. კონფერენციის დაწყებამდე გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსი საქმიანი დილის მაყურებლისთვის მოკლედ ჩართვით შემოგვიერთდება. მივესალმები თამარ ბაგრატიას, დილა მშვიდობის ქალბატონო თამარ, მადლობა რომ დილიდან გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ თემაზე, რომელთან დაკავშირებით სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს კონფერენცია. თავად კონფერენციის შესახებ გითხავთ პირველ რიგში ის მოხსენება, რომელიც თქვენ უნდა წარუდგინოთ მონაწილეებს და არ არიან იქ მხოლოდ ხელისუფლებების წარმომადგენლები და არც მხოლოდ ქართული არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. რას ეძღვნება და როგორი არის ანგარიში, რომელიც თქვენ გაქვთ მომზადებული? დილა მშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. დღეს ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. მოგეხსენებათ კონფერენცია საქართველოსის ძალიან მნიშვნელოვან და პრობლემურ საკითხს, წყალდიდობების მართვას და პრევენციის საკითხებს ეხება. საკმაოდ ბევრი გამოსვლელი არის სხვადასხვა საკითხზე, როგორც კერძო კომპანიების, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩვენი პოლონელი და ამერიკელი კოლეგებიც არიან ჩამოსული. ის მოხსენება, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო წარმოადგენს დღეს, შეეხება იმ პროგრესს, იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს გარემოს ეროვნულ სააგენტოს გააჩნია თავისი კომპეტენციის ფარგლებში წყალდიდობების მართვისა და პრევენციის საკითხებზე. ჩვენ ვისაუბრებთ იმ ახალ ტექნოლოგიებზე, მეთოდოლოგიებზე, რომლებიც დაინერგა ბოლო პერიოდში გარემოს ეროვნულ სააგენტოში და ბუნებრივია ვისაუბრებთ იმ გამოწვევებში. რამდენად ვარ დაცულები და რამდენად შეუძლია იყოს ინფორმირებული გარემოს ეროვნული სააგენტო იმ ბაზის გათვალისწინებით, იმ ტექნიკის და ტექნოლოგიების გათვალისწინებით, რომელიც დღეს საქართველოში გვაქვს?
დიახ, დღეს სწორედ ამის ანალიზს გავაკეთებთ ჩვენ სამთავრობო და არასამთავრობო სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ექსპერტებთან და აკადემიური წრეების წარმომადგენლებთან. ჩვენ სწორედ უნდა შეაფასოთ დღეს ექსპერტებმა რა ტიპის პროგრესი ჰქონდა და ამას ჩვენ ციფრებში დღეს გამოვხატავთ და სტატისტიკური მონაცემები, თუმცა ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ შორს ვართ იმ იდეალური მეტეოროლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური ინფრასტრუქტურისგან, რომელიც წამყვან დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში არსებობს. ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვები, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, ჩვენი ამბიციები ამ მიმართულებით, როგორ უნდა იყოს ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით დღეს ესეთი მეტეოსერვისები და ჰიდროლოგიური სამსახურები მოწყობილი. ამასაც წარმოადგენთ დღეს, ამას გარკვეული ასე ვთქვათ პროექტის სახე აქვს და სწორედ ასე ვთქვათ დღეს უკვე კონფერენციის ბოლოს ვისაუბრებთ აი ამ ხედვებზე და ძალიან რო არ დაგაყოვნოთ, ვიცით რომ კონფერენცია უკვე წუთი-წუთზე დაიწყება, ვისარგებლებ შემთხვევით, ვიდრე მექნება საშუალება თამარ რომ გიმასპინძლოთ საქმიანი დილის სტუდიაში. სხვადასხვა ინფორმაციები და მონაცემი არსებობს ზამთრის სეზონთან დაკავშირებით, წლევანდელ ზამთართან დაკავშირებით საქართველოში. არსებობს მოსაზრება, რომელიც მათ შორის ქალების ნარატივშიც გაჟღერდა, რომ წლევანდელი ზამთარი იქნება განსაკუთრებულად მკაცრი, ანუ ცივი. ყინვიანი, ყინვით სული და შესაბამისად, ვიდრე ცოტა დეტალებში გავავალ, ხო, შფოთვა ახლავს ამ თემას ბუნებრივად, რამდენად მზად არის საქართველოს ქალაქების ინფრასტრუქტურა ამ განსაკუთრებული ყინვებისთვის, თუ ესეთი რამ არის. ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიდრე ამ თემას უფრო ჩავშლით სტუდიაში. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ამის შესახებ. გუშინ წინ გარემოს ეროვნულმა სააგენტომ უკვე გაავრცელა საშუალოვადიანი პროგნოზი, რომელიც მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის დახმარებით მომზადდა, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ექსპერტები იკრიბებიან და კონსენსუსურ საშუალოვადიან პროგნოზს წარმოადგენენ. ამ პროგნოზის მიხედვით კავკასიაში, მათ შორის საქართველოში, ზამთარი იქნება ჩვეულებრივი. საშუალო ტემპერატურა. მადლობა, გასაგებია, რაც თავარია, მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკურად ბოლოში აინც დავხარვეზვდით და დაგვაღალატა ჩვენმა ტექნიკამ, თამარ ბაგრატიამ მოასწრო თავარი გზავნილის გაკეთება, რომ წლევანდელი ზამთარიც იქნება ჩვეულებრივი, ანუ ისეთივე -40 გრადუს ყინვას არ ველოდებ. არა, -40-ს. რომელიც არაფრით არ იქნება განსხვავებული. ეს არის ამინდის პროგნოზი, ჩემო ანა, აი რაც შეეხება პროგნოზ კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით და რა შეეხება კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით, კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით მიმოხილვას ცოტა მოგვიანებით გავაცნობთ მაყურებელს, როცა ეფრემ ურამაშვილი შემოგვერდება, თუმცა საერთაშორისო სავალუტო ბაზრებიდან საინტერესო ამბები გვაქვს. შოთა დილმევაშვილი ჩვენთან ერთად არის. დილამშვიდობის, დოლარი გუშინ დღის დასაწყისში მცირედით გაიაფთა, თუმცა მალევე შეამცირა დანაკარგები, რადგან ახლად გამოსულმა მონაცემებმა პოზიტიური ძვრები აჩვენა წარმოების და შრომის ბაზრებზე. ინფლაციაც დუნედ, მაგრამ მაინც მიიწევს მიზნობრივი ნიშნულისკენ, რომელიც 2%-ია. PCE ინდექსმა, რომელიც ფედერალური სარეზერვო ბანკისთვის ინფლაციის მთავარი ინდიკატორი და საზომია, 1.9%-მდე დააჩვენა ოქტომბერში, წინა წლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით. სექტემბრის ინფლაციაც 1.9%-ზე კორექტირდა, მანამდე 1.3%-ზე იყო. შრომის ბაზარი ვახსენეთ და 2000 კაცი შემცირდა ამერიკაში ამ კვირაში იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც სამსახურის დაკარგვის დაზღვევა გამოიყენა. სამომხმარებლო ხარჯები, რაც ამერიკის ეკონომიკური აქტივობის 2/3-ია, 0.3%-ით გაიზარდა, ზუსტად იმ დოზით, რა დოზითაც ეკონომისტები ამას ელოდნენ. ინფლაციის კარგმა მაჩვენებლებმა გაამყარეს ფედერალური სარეზერვო ბანკის წარმომადგენელთა განცხადებები, რომელთა თანახმადაც ინფლაციის შენელება ტრანზიციულ პერიოდს უკავშირდება და ამან თავის მხრივ გაამყარა იმედები, რომ ფედი უფრო გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას მომავალ წელს. მოძლიერებულია გირვანქა სტერლინგიც, რაც ბრეგზიტთან დაკავშირებით პოზიტიურმა განცხადებებმა განაპირობა. ბრიტანეთი ახლოსაა გარიგებასთან ევროკავშირთან ბრეგზიტის პირობების შესახებ. საბოლოოდ სავალუტო წყვილებს შორის კურსები ასე
დაჯდა გირვანქა სტერლინგი დოლარი და 35 ცენტი ღირს, რაც ახლოა 2 თვის რეკორდულ მაჩვენებელთან, 1 ევროს ფასი დოლარსა და 19 ცენტს უახლოვდება, ხოლო იენისთვის დოლარი 112 იენი ღირს. მადლობა შეთას მიმოხილვისთვის. მას კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით, როგორც გითხარით, კრიპტოვალუტების მიმოხილვის უკვე ეფრემურობაშთან ერთად მოისმენთ და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ თემასაც. წინ რეკლამა გველოდება და უკვე სავალუტო თემატიკით რეკლამის შემდეგ ოღონდ ადგილობრივ ბაზარზე ვიქნებით. ამ შემთხვევაში დაგიბრუნდებით ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად ბექა ბაციკაძე, ნინო ლონგურაშვილი, თათია ჯაფრიჩაძე და ივა ჭყონია, ჩვენი რესპონდენტი და ამავე დროს საქმიანი დილის თანაწამყვანი იქნება სტუდიაში. ნოემბრისთვის მონაცემები ჯერ არ ვიცით, მაგრამ საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით ოქტომბერში სამომხმარებლო საქონლის და მომსახურების ფასების დონე 0.8%-ით გაიზარდა. წლიური ინფლაცია კი 6.4%-ში ადგენს, რაც ნიშნავს იმას, რომ ბოლო 1 წელიწადში სამომხმარებლო პროდუქცია 6.4%-ით გაძვირდა. ეროვნული ბანკი მომავალ წელს ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლად 3%-ს ასახელებს და მიმდინარე წელთან დაკავშირებით არსებულ მონაცემებთან დაკავშირებით ამბობენ, რომ პრეტენზია არ აქვთ, რაც ზვირდება და რა იაფდება, რა ახდენს გავლენას ფასების ცვლილებაზე და რა ხდება საერთოდ ბაზარზე. ამას ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად განვიხილავთ. ნინო ლონგურაშვილი, ბექა ბაციკაძე, სტუდიის მეორე ნაწილიდან მიმოხილვით შემოგვიერთდებიან და თათია ჯაფრიჩაძე იქნება გარეთ ჩართვიდან წარმოდგენილი. მაგიდასთან კი მასპინძლობთ ივა ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. შევეცდებით, რომ ეს რაც ახლა დავაანონსე, რამდენიმე მიმართულებით ავთვისოთ სრულად. თუმცა პირველი შეფასება რა ხდება დღეს გაძვირდა პროდუქცია? ესე იგი მაინც ექსპერტის რანგში გამოვდივარ, ხო? თანაწამყვანის. ესე ჯობია. არ ვარ ბატონო ექსპერტი, არ ახარ. ამიტომ კონკრეტულ ფაქტებზე დაყრდნობით მაინტერესებს და კონკრეტული მონაცემები, რომელიც თქვენ ხელთ არის. არ ვკითხულობ როგორც ექსპერტს. რა ხდება ბაზარზე? არაფერი არ ხდება. შედეგები სავალუტო რყევებიდან? უბრალოდ ყველაფერი არის წესრიგში, რაც ხდებოდა 3 წლის წინ, 4 წლის წინ რაც დაიწყო და როგორც საუბრობდა მაშინ ფინანსთა მინისტრი, რომ ეს არის დროებითი, ხან შოკი იყო, ხან შოკუნები და ასე შემდეგ. დიდი არაფერი არ ხდება. ჩვეულებრივ პროგრესულად მივიწევთ წინ. ფასებში 7 წყნარის ზრდა გვაქვს? ხო, რამე მოხდა ცუდი. ყველაფერი არ მოხდა რა ცუდი. რა მოხდა ხა? გაიზარდა. ნუ ყველაზე ალბათ მტკივნეული რაც არის, უბრალო მოსახლეობას აწვება, იმიტომ რა თქმა უნდა, ხა ყველაფერი ხუმრობით დავიწყე, მაგრამ ფასები იზრდება, საკმაოდ არის ხო გაზრდილი ბოლო 3-4 წლის განმავლობაში და მოდით გადახედეთ, აბა ხო, 6% წინა წელთან გაიზარდა იმ ადამიანებს, ნუ ხა მოდი პრემია დანამატებზე არ ვისაუბროთ, ვინც უბრალოდ მოკვდავებზე მაგ და იმ ადამიანების შემოსავლებზე, ვინც იგივე მცირე ბიზნესში არიან, საშუალო ბიზნესში არიან დაკავებული, მე მაგ იმ ფენაზე, რომელზეც დგას მთლიანად ქვეყანა, ძირითად ფენაზე და არა ვთქვათ 10%-ზე, რომელიც არის რაღაც განსაკუთრებული პრივილეგიებიც სარგებლობს, არის ვთქვათ მაღალი კატეგორიის მაცხოვრებელი, მაღალი რანგის მაცხოვრებელი და ასე შემდეგ. ხელფასები არ გაზრდათ, ყველაფერი გარშემო გაძვირდა. ნუ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, მოდით ისე ჩემს სფეროზე ვისაუბრებ, ახლა პროდუქციის გაძვირებას პირველ რიგში იწვევს საწვავზე ფასების ზრდა. როგორც კი არ მახსოვს 2 წლის წინ იყო ალბათ, თუ არ ვცდებით, 3 წლის წინ მოხდა აქციის გადასახადის შემოღება. მაშინვე თქვათ ნეგატიურად დაიწყო საუბარი ამაზე ბიზნესმა, რა თქმა უნდა ნეგატიურად აისახება. და ესე არის კიდევაც, იმიტომ რომ ნებისმიერი პროდუქციის მიტანა, ხო, საჭიროებს ლოჯისტიკა, საჭიროებს საწვავს გარეშე ეს ვერ ხდება. აბსოლუტურად, ანუ პირდაპირ პროპორციულად მიბმული ვართ ახლა. თავი რო დავანებოთ ვალუტის რყევას, ახლა. ვალუტის რყევას რაც შეეხება, იგივე საწვავიც დამოკიდებული არის დოლარზე ან ევროზე. აქ არ მოიპოვება. ნომერ პირველი საიმპორტო პროდუქციად რჩება ნავთობპროდუქტები სტაბილურად. გარდა ამისა, არაერთხელ ვისაუბრია, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქციის 90%-ის თუ 100-ის არა ნედლეული შემოდის უცხოეთიდან. ანუ ისევ მიბმული ვართ უცხოურ იმპორტო დამოკიდებულები. ივა, მოდი ესეთი რამ გავაკეთოთ. ჩვენი საუბარი, როგორც ანამ დაანონსა, გავყოთ რამდენიმე ნაწილად და სწორედ მთავარ თემაზე, იმის გამო რომ ლოგიკური ჯაჭვია და ავაწყოთ საწვავის თემაზე. როგორც ნომერ პირველი საიმპორტო პროდუქცია და რეალურად რა დინამიკაა ფასების ზრდისა, რა მდგომარეობა ადგილობრივ ბაზარზე, სწორედ
ამისთვის ვთხოვეთ შემოერთება მშობლიურ საქმიანი დილაში ბექაბაციკაძეს. იგი ჩვენთან ერთად არის, მე მას მივესალმები. კიდევ ერთხელ მივესალმები ნინი ლონგურაშვილთან ერთად და ნინი მე მგონი თუ ჩავთვლით insurance G-ს სიუჟეტს მე მგონი და ეს სულად კიდევ არ არის. ლამის მთელი დღევანდელი საქმიანი დილის შემოქმედია. ბექა, მაინტერესებს რა ანალიტიკა მოიწიე, რა დინამიკასთან გვაქვს საქმე საწვავთან დაკავშირებით და რა ფაქტიური მდგომარეობაა ცხადია. დინამიკა პრინციპში მომხმარებლებისთვის არ არის კარგი, როგორც ადგილობრივ ასე საერთაშორისო ბაზარზე, პრინციპში საერთაშორისო ბაზარზე ბოლო 3 თვის დინამიკა არის, რომ ფასები იზრდება, შესაბამისად ბოლო 3 თვეა ფასები იზრდება საქართველოს ბაზარზეც. იქ არის რყევა 9 ცენტი, $1, $1.5, მაგრამ ეს რყევა არის მაინც ზრდის მიმართულებით, შესაბამისად ქართველი იმპორტიორებიც ამ დინამიკას მიყვებიან. თავის გავლენა აქვს, რა თქმა უნდა, ეროვნული ვალუტის გაუფასურება საწვავის ფასებზე. მე გავაკეთე პრეზენტაციას და მოვყვები რა ღირს დღეს საქართველოს ბაზარზე ბენზინი, ასევე დიზელი და შემდეგ გეტყვით გადაწყვეტილებას, რომელიც ოპეკმა გუშინდელის ხდომის შემდეგ მიიღო და ამ გადაწყვეტილების შედეგებზე შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ თქვა რა გავლენა ექნება ამ შედეგებს. კი ბატონო, გადავინაცვლოთ მაშინ პლაზმასთან და ძირითადი ასე თქვათ სხვილი იმპორტიორების ფასების ჩამოთვლი 20 ნოემბრამდე ძვირდებოდა საწვავი, მაგრამ 20 ნოემბრის შემდეგ 4.10 თეთრით მოიმატა. მაგალითად ეკოსუპერი ვისოლზე $2.45 და $2.59 თეთრი გახდა, პრემიუმი 2.39 ღირს 4 თეთრიანი მატება, ევრო რეგულარი 2.20-დან 2.25-მდე ავიდა, ევრო დიზელი 2.30 თეთრი ღირს, ეკოდიზელი 2.35, დიზელ ენერჯი 2.25 თეთრი, ავტოგაზი არ გაძვირებულა ვისოლზე და ლარი და 55 თეთრი ღირს. იგივე დინამიკა ზრდის მიმართულებით თავისთავად ლუკოილზეც. მაგალითისთვის ევრო სუპერის ფასი 2.33 თეთრი იყო და 6 თეთრიანი მატება 2.39 თეთრი გახდა. პრემიუმ ავანგარდი 2.23-დან 2.29 თეთრამდე გაძვირდა, ევრო რეგულარი კი 2.13-დან 2.19-მდე, ევრო დიზელი 2.19 2.25 თეთრი. აქაც დაახლოებით 6-დან 4-დან 6 თეთრამდეა გაძვირება. იგივე ტენდენცია პრინციპში რომ პეტროლზეც გადავინაცვლოთ, შეგვიძლია ვნახოთ რომ სუპერის აწოვმა საკმაოდ დიდი ზრდა აჩვენა 2.45 თეთრიდან 2.52 თეთრამდე, 7 თეთრი ამატება, 10 თეთრით მოიმატა ევრო პრემიუმის ფასმა 2.52 თეთრამდე, ასევე ევრო რეგულარია გაძვირებული 10 თეთრით 2.20 თეთრიდან 2.30 თეთრამდე, გაძვირდა FX ევრო დიზელიც 10 თეთრით ესეც 2.25 თეთრიდან 2.35 თეთრამდე. ევრო დიზელი კი 2.15-დან 2.25-მდე, ანუ რომ პეტროლზე ყველაზე მეტია, ასე ვთქვათ, ის მარჟა რითაც მოიმატა საწვავის ფასმა. ვერ დაგვამშვიდებს ახლა პრინციპში გავფის მონაცემების, რომელიც გვაქვს, იმიტომ რომ აქაც ზრდა არის, თავიდან დავაანონსე, GeForce პრემიუმი ღირს 2.35 თეთრი, 6 თეთრიანი მატება, ევრო რეგულარი 2.29, რეგულარი 2.23, ევრო დიზელი 2.33, დიზელი 2.25, ავტოგაზი ლარი და 55, აქ გაძვირდა 10 თეთრით, ავტოგაზი ლარი და 55 თეთრი იყო და სუპერი არის უცვლელი გალფის ქსელში 2 ლარი და 45 თეთრი ღირს. და ბოლოს სოკარი, რომლის ფასებიც ასე ვთქვათ ასევე ზრდის ტენდენცია იყო რამდენიმე მიმართულებით. ნანო სუპერი გახდა 2.47 თეთრი, 4 თეთრით მოემატა, ნანო პრემიუმი 2.37 თეთრი, შემდეგ რეგულარი 2.45, ევრო დიზელი 2.35 და დიზელი 2.22 თეთრი. რაც შეეხება ოპექს, შენ ახსენე ოპეკთან დაკავშირებით, ბექა, და სულ რამდენიმე დღის ინფორმაციაა, ჩემო ბატონო, რომ ოპეკის წევრი და არაწევრი ქვეყნების ნაწილიც ისინი მათ გარკვეულ შეთანხმებას მიაღწიეს, გისმენ აი ამ ხო, ოპეკის გუშინ ბიყვა შეხვედრა, წევრი ქვეყნების შეთანხმდა, რომ 2018 წლის ბოლომდე შეამცირებენ ნავთობის მოპოვებას, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაზარზე იქნება ნაკლები რაოდენობის ნავთობი, ანუ ფასი კიდევ უფრო გაიზრდება. Bloomberg-მა დაწერა გუშინ, რომ ამ შეთანხმებასთან ერთად მომლაპარაკებელი მხარეები წლის შუაში ასევე შეაფასებენ იმ შედეგებს, რაც შეზღუდვის მოქმედების ვადის გახსნილებამ უნდა გამოიწვიოს და უნდა მისცეს. ოპეკისა და კარტელში შემავალი
ქვეყნების წარმომადგენლები შეთანხმდნენ, რომ მათ შეუძლიათ ნიგერიას და ლიბიას დაუწესონ ზედაზღვარი შესაბამისად 1.8 მილიონი და 1.1 მილიონ ბარელზე დღე-ღამის განმავლობაში ეს არის ზედაზღვარი. ეს რიცხვები ქუვეითის მინისტრმა ისამ მარზუმმა დაასახელა. პრინციპში შეთანხმება მოსალოდნელიც იყო რუსეთის ნავთობის მინისტრის აკეთებდა განცხადებას, რომ ოპეკი გააგრძელებდა. უბრალოდ აქ იყო საუბარი 3 თვე იყო 2018 წლის ბოლო შეთანხმებით მოპოვების მარჟები შემცირებული, მაგრამ მათ გადაწყვეტეს, რომ ეს ვადები გაეზარდათ შესაბამისად ველით ფასების ზრდას. აქედან გამომდინარე ქართულ ბაზარზე ველით ასევე მატებას ფასების დაწოლას ამით ზედმეტად ლარზე და დაწოლას სამომხმარებლო ფასებზეც. სამომხმარებლო ფასებზე პრინციპში არის ნინი ლონგურაშვილის პრეზენტაციაც, რომელიც ძალიან საინტერესოა და ჩემს შემდეგ, ასე ვთქვათ, თუ შეჯამებისთვის მან აიმეს სულ რამდენიმე წამში ნინისთან დავბრუნდებით, ივა არის თუ არა პროგნოზი, რომელიც როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ბაზრებიდან გამომდინარე, ბექაბაციკაძეს მადლობას მეც გადაუხდი, რომ ქუვეითის მინისტრის ზუსტი რეგალიებიც გაგვაცნო, აროლ მაზუკსაც გვაზიარა. არის თუ არა და ემთხვევა თუ არა თქვენს მოლოდინებს და თქვენი ასოციაციის წევრების მოლოდინებს და ეს ანალიტიკა გამოხატული ამ სტატისტიკაში ემთხვევა თუ არა იმ კვლევებს, რასაც თქვენი ასოციაციაც ატარებს. რა თქმა უნდა, ემთხვევა გიორგი და თავისთავად ახლა ჩვენ უფრო ვიწროდ საუბრობდით დასაწყისში, რომ ლოჯისტიკას გულისხმობდი იგივე სადისტრიბუციო კომპანიის საწყობიდან მიტანას იგივე სუპერმარკეტამდე, ქსელურ სუპერმარკეტამდე, მაგრამ ახლა მივდივართ მეორე თემასთან, რომ აგრეთვე პროდუქციის თვითღირებულებაც გაძვირდება, რადგანაც საერთაშორისო ბაზარზე გაძვირება საწვავის გამოიწვევს იგივე ლოჯისტიკის გაძვირებას, ანუ იმ პროდუქციის, რომელიც თქვა იგივე ან ევროპიდან შემოდის, ან სხვადასხვა ქვეყნებიდან, უფრო ვის აღარ უნდა დააჯერო, რომ ჩვეულებრივი პროფესიონალი თანაწამყვანი არის სრულად. წარმოდგენაც არ ქონდა, როგორ გააკეთა ეხა შესავალი და გადასვლა ნინი ლონგურაშვილის თემაზე და მე მახარებს ის ამბავი, რომ ნინისთან, ბექასთან, ანალაპიაშვილთან, ეკაბაშარულთან და სხვებთან ერთად ეს სწორად დაიგეგმა მთელი ეს ანალიტიკის ჯაჭვი. მე კიდევ ერთხელ მივესალმები ნინის, რომელსაც ცალკე ანალიტიკა და პრეზენტაცია აქვს თქვენთვის მომზადებული და მასვე ვთხოვ რომ წარადგინოს იგი. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ დამაიმედებელ პროგნოზს ვერც მე მოგაწვდით. პირველად მოხმარების პროდუქტებზე დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ფასის ზრდა როგორც რიგ ქსელურ მაღაზიებში, ბაზარშიც უკვე აღენიშნება. გუშინ ჩვენ ვეწვევთ თბილისის ცენტრალურ ბაზარს, სადაც ფასები პროდუქტებზე ნამდვილად მომატებულია. აქ არ არის საუბარი მხოლოდ იმპორტირებულ პროდუქტებზე. დაახლოებით 10-20 თეთრით ფასცვლილება ადგილობრივ პროდუქტსაც შეეხო და ეს კი გამოწვეულია სწორედ იმ მიზეზით, რაზეც ბექამ ისაუბრა, ანუ საწვავი. იმ შემთხვევაში თუ ლარის კურსი თუნდაც დღეს არსებულ ნიშნულზე შენარჩუნდება, ფასის ზრდა გარდაუვალი იქნება თავისთავად. შესაბამისად, საახალწლოდ პროგნოზის გაკეთება დღის მდგომარეობით ნამდვილად არ არის რთული. ჩვენ მაყურებელს ახლა შეუძლია მოისმინოს მოვაჭრების კომენტარი, შემდეგ კი დაგიბრუნდებით უფრო დეტალური ინფოგრაფიკით, სადაც ადვილად აღსაქმელია თუ რა უჯდება მომხმარებელს პირველადი მოხმარების პროდუქტის შეძენა. შვილო, როგორ არ მოიმატებთ, ვერ ხედავ დოლარი რამხელაზე წევიდა და მიფრინავს და მიდის ზევით. ფასიც მოიმატა, კლიენტიც მოგვაკლდა. თუნდაც დაბალი ფასით რო იყოს მყიდველი ახალდადის ბაზარში, აი გამჩერდეთ აბა ერთ საათის განმავლობაში რამდენი კაცს დაინახავ გამულელს. 5 თეთრი, 6 თეთრი, რამდენი მოიმართება, ხალბატონო, დამთარია, ცივა. და კურსი კიდე ცოტა იაფათი იყოს, ახლა ძვირია. ლარის კურსის ცვლილებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ნაწილ პროდუქციაზე მოიმატა ფასები, თუმცა ჯერ კიდევ მომწოდებლებს და იმპორტიორებს აქვს ძველი მარაგები, რაც არ აისახება ფასებზე. ისინი ცდილობენ გარკვეულწილად ეს დარტყმა აიღონ თავის თავზე ჩვენს შესაბამისად, თუმცა ლარის კურსის ცვლილებასთან დაკავშირებით ფასი ბუნებრივია იმატებს. პირველად მოხმარების პროდუქტებზე ფასები ასეთია. დავიწყებ ბოსტნეულის ფასებით. იმპორტირებული პამიდურის ფასი შეადგენს 3 ლარს და 50 თეთრს. დაახლოებით 10-20 თეთრით არის გაძვირებული. კიტრის ფასი არის 2 ლარი და 30 თეთრი, კარტოფილი ღირს ლარი და 20, ხახვი და ნიორი 10-20 თეთრით არის ესეც მომატებული. ხახვის შემთხვევაში ლარი და 50 თეთრი ღირს, ნიორი კი 5 ლარი 1 კილოგრამი. რაც შეეხება ხორცის ფასებს, საქონლის ხორცის შესაძინად მომხმარებელს სჭირდება 16-18 ლარი. რაც შეეხება ქათამს 6 და 50 ღირს, ზოგან 7-იც გვხვდება,
გააჩნია რიგ ქსელურ მაღაზიებს, ზოგან 8 და 10 ლარადაც შეგვიძლია შევიძინოთ. ღორის ხორცის ფასს რაც შეეხება 18 ლარი. საკმაოდ საყვარელი გოჭი არის აქ წამოდგენი, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ღორზე მაქვს საუბარი. რაც შეეხება რძის ნაწარმს, რძის ნაწარმის შემთხვევაში რძე შეგვიძლია შევიძინოთ 3 ლარად და 50 ცენტად, ესეც დამოკიდებული არის მაღაზიის ქსელურ მაღაზიებზე. იმერული ყვავის შემთხვევაში ჩვენ დაგვჭირდება 13 ლარი, სულგუნის შემთხვევაში 15 ლარი, კვერცხი კი შეფუთული კვერცხი, ქარხნული 10 ცალი შეგვიძლია შევიძინოთ 3 ლარად და 20 თეთრად. ესეც ასევე დამოკიდებული არის ქსელურ მაღაზიებზე. მარტივად ეს ყველაფერი რომ მარტივი არითმეტიკით შევაჯამოთ, მომხმარებელს პირველადი მოხმარების პროდუქტების შეძენა დაახლოებით 50-60 ლარი მაინც დაჭირდება. მე როგორც ვიცი, ახლა სავალუტო კურსის ჯიხურებთან ჩემი კოლეგა თათია ჩაფიჩაძე იმყოფება, რომელიც სავალუტო კურსის მიმოხილვით უნდა შემოგვიერთდეს. თათია, დილა მშვიდობის, თუ გესმის ჩვენი ხმა და მოგვიყევი რა ხდება სავალუტო ჯიხურებში. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ნინი დიახ, ამ დროისთვის სავალუტო ჯიხურებში 1 ამერიკული დოლარი შეძენა 2 ლარად და 70 თეთრად არის შესაძლებელი. რაც შეეხება ოფიციალურ მონაცემებს, ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით, ოფიციალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 2 ლარი და 71 თეთრია. ჩვენ გადავხედეთ 2017 წლის სტატისტიკას და არსებულ მონაცემებზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ 2017 წელს ლარი ყველაზე მეტად გაუფასურებული 7 იანვარს იყო, მაშინ 1 ამერიკული დოლარის შეძენა 2 ლარად და 76 თეთრად იყო შესაძლებელი. უკვე თებერვლიდან შეიძლება ითქვას აგვისტოს პირველ ნახევრამდე გარკვეული ცალკეული გამონაკლისების გარდა ლარი გამყარებას განაგრძობდა, მაგალითისთვის თებერვალში 2.70-დან 2.58-მდე გამყარდა, უკვე მარტში კი 2.44-მდე. ტურისტული სეზონის გააქტიურების პარალელურად ლარი კვლავ განაგრძო გამყარება და აგვისტოს 14-19-დან 1 ამერიკული დოლარის შეძენა უკვე 2 ლარად და 28 თეთრად იყო შესაძლებელი. ეს არის წლის მინიმუმი, რომელიც ამ დროისთვის დაფიქსირებულია და აღსანიშნავია, რომ 2.28 კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, ეს იყო 14-19 აპრილის პერიოდი. აგვისტოს მეორე ნახევრიდან კი პრინციპში ლარმა ისევ გაუფასურება დაიწყო და 25 ოქტომბერს ის 2.50-იან ნიშნულსაც გადაცდა. არსებულ ლარის გაუფასურებას ბოლო პერიოდში გამოეხმაურნენ ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრები. მამუკა ბახტაძემ განაცხადა, რომ ფუნდამენტური პრობლემები არ არსებობს, საუბარია ექსპორტზე და იმპორტზე. ბოლო 10 თვის სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ვნახავთ, რომ მონაცემები მზარდია. აქედან გამომდინარე ბახტაძემ განაცხადა, რომ თუ ეს არსებული გაუფასურება გაგრძელდება, პროცესებში ეროვნული ბანკი ჩაერთვება და მის ხელთ არსებულ ყველა ბერკეტს გამოიყენებს. პროცესში ეროვნული ბანკის ჩართვა დაანონსა ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა, შეგვიძლია მოვისმინოთ მისი ეს განცხადება. ეროვნულმა ბანკმა გააკეთა განცხადება და მინდა ამ განცხადებას დავაყენო, რომლის მიხედვითაც თუ ეროვნული ბანკი დადასტურდება და შენიშნავს, რომ ინფლაციური წნეხი ეკონომიკაზე არის, ამ შემთხვევაში ის გამოიყენებს მაქსიმალურად მის ხელში არსებულ ინსტრუმენტებს. რაც ეხება მეორე მიმართულებას, ლარიზაციის მიმართულებას, აქ არსებობს ჩამოყალიბებული გეგმა სამოქმედო, რომელსაც ხელისუფლება მიყვება, მათ შორის ეროვნული ბანკი მიყვება, მათ შორის გარკვეული პაკეტი საკანონმდებლო არის დღეს პარლამენტში და შესაბამისად გაგრძელდება ლარიზაციის პროცესი. ბოლო დროიდან ლარის გაუფასურებას გამოეხმაურა ბიზნეს სექტორიც, როგორც TBC ჯგუფის პრეზიდენტმა მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, ფუნდამენტური პრობლემები არ არსებობს და მან უფრო აქცენტი გააკეთა მოლოდინების თემაზე. არის ერთ-ერთი კრიტერიუმი და განსაზღვრული ფაქტორი ნებისმიერი ვალუტის, არ მარტო ლარის, არამედ ნებისმიერი ვალუტის, ამიტომ პანიკას არ უნდა აუყვეთ ხოლმე, როცა ფუნდამენტალურად არაფერი არ ხდება, აი ეს ესე ვთქვათ შედეგად შექმნილი, რაღაცებითად შექმნილი მოლოდინები, რა თქმა უნდა, ამ ლარს აზიარებს. დღეს არსებულ მონაცემებს გასული წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ, ვნახავთ, რომ 2016 წლის 1 დეკემბერს 1 ამერიკული დოლარის შეძენა 2.53 თეთრად იყო შესაძლებელი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად 1 წლის თავზე ლარი კიდევ 18 ერთეულით არის გაუფასურებული. თათია ჩაფიჩაძე, მადლობა თათიას.
ჩვენს ბარემ დავემშვიდობებთ დაკიას ასე ვთქვათ. პრინციპში დინამიკა არის ასეთი, რახან ფასების ზრდაზე ვსაუბრობთ, მე დილით მოვიკითხე ბოლო მონაცემები, ფასები ინფლაციაში გაზრდილი ჯანდაცვაზეც და ბოლო მონაცემებით ბოლო 6 თვეში თითქმის ყველა ანალიზზე, რომელსაც კლინიკებში აკეთებენ და შეიძლება ჩვენს დაგჭირდეს, რომელიც მოგვაშოროს, ყველა ანალიზი არის ფასები მომატებული, გარდა თქვა სამომხმარებლო პროდუქტებისა, გარდა საწვავისა და თუმცა სამომხმარებლო პროდუქტებზეც მოვაჭრები ბაზარში პროგნოზირებენ, რომ საახალწლოდ თუ ეს კურსი შენარჩუნდა, საკმაოდ მაღალ ფასს შეადგენს მომხმარებლისთვის პირველადი მომხმარების პროდუქტი. გოჭის ისეთი ფასი ედება, მე მგონი მაგიდაზე დასადებად კი არა, ჯობია მაგიდასთან იჯდეს ისეთი მდიდარი ადამიანი. მდიდარი არსება ბიტკოინზე გაიხსნა. ბიტკოინს არკლით გადაიხდიდა. ნინი და ბექას რჩებია ჩვენთან ერთად და ბექას საუბარი რო გავაგრძელოთ 20-30%-იან მინიმალურ მატებაზეა საუბარი მხოლოდ მედიკამენტებზე და სხვადასხვა საშუალებებზე, სამედიცინო საშუალებებზე აბსოლუტურად ვადასტურებ ბექას ანალიტიკას. ისინი რჩებიან ჩვენთან ერთად და ვაგრძელებთ საუბარს ივაჭონიასთან ერთად. ისევ სანამ ჩაკლასავ ამ შენ თანაწამყვანობას, სხვა რაღაცა მაინტერესებს რა. რამდენად სწორად დაიწყო ის ლოგიკური ჯაჭვი, რომელიც იწყებოდა ამ შემთხვევაში ნავთობპროდუქტებისგან და ეს არ იყო მხოლოდ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციიდან გამომდინარე, ეს იყო როგორც ბაზისური პროდუქტი, შემდგომ იყო ნინი ლონგურაშვილის მიერ წარდგენილი ძირითად საქონელზე მაჩვენებლები, ეს არ იყო სასურსათო კალათა, ეს შენც ისი და ჩვენც და შემდგომ თავარი ამ ყველაფრის თავზე სავალუტო მიმოხილვა, არსებული სტატუს კვო და პლუს დინამიკა ბოლო პერიოდში გაზრდისა. მე ვიტყოდი რომ აი დღევანდელი ზუსტად გადაცემა არის მეტრი, რითიც უნდა იხელმძღვანელოს ეროვნულმა ბანკმაც და რომელსაც უნდა უყუროს აგრეთვე სახელმწიფო მესვეულმა, რომლებსაც ჩვენი გადასახადებით უხდით ხელფას და ისინი ვალდებულები არიან იმოქმედონ შესაბამისად აღნიშნულ ვითარებაში, რომ ბიზნესი მძიმე მდგომარეობაში არ ჩავარდეს და მომხმარებლებიც ძალიან მძიმე მდგომარეობაში არ ჩავარდნენ. მე ამაზე ვარაუდების გაკეთებას ნამდვილად არ ვაპირებთ და რაღაც როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან არ ვიტყვი, არ მეხება. ამაზე ხელფას უხდით ჩვენ. სახელმწიფოს მესვეულთ კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას და ვალდებულები არიან, რომ შესაბამისად იმოქმედონ და ყველაზე მთავარი მაინც მივდივარ იქ, რომ ინვესტიციების შემოსვლა არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი, რამაც შეიძლება აღნიშნული სიტუაციიდან გამოგვიყვანოს. ეხლა რაც შეეხება ეროვნულ ბანკს, ჩვენ გქონდა ერთი კვირის წინ ეროვნულ ბანკთან შეხვედრა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან, ასოციაციის პრეზიდენტი. დიახ, ასოციაცია მიგვიწვია და გქონდა უბრალოდ დახურული შეხვედრა იყო. ანუ ისევ დღევანდელი თქვენი სიუჟეტი ცხადყოფს, რომ ის რაც ისაუბრა ეროვნულმა ბანკმა, რომ იქ რაღაც იმპორტიორები ამაშვებიან არ გააძვირონ, თორე ასე არაფერს შუაში არ ვართ. იმპორტიორები გოჭი იმპორტირებული არის, ხო და ფორვარდული ოპერაციები? მოდი ფორვარდული ოპერაციები რას ნიშნავს? ახლა ფორვარდული ოპერაციები, მაშინ ეროვნული ბანკი აქვს წვდომა ნებისმიერ სხვა კომერციულ ბანკთან, ხო და რაღაც შეუძლია თუ ხედავს რომ ეს ფორვარდულია დროებით იგივე მარაგებით შეუძლია დააბალანსოს. არ არის ესე არ მეთანხმები? მე ჩემთვის ფორვარდული ოპერაციები პირდაპირ გეტყვი, რომ კიდევ ერთი დასტური არის, რომ ბიზნესი ლარს არ ენდობა. თავისთავად ეგ საფულში რო დაიწყებს. თუმცა მოდით ახლა ისე ფორვარდს რო დაუბრუნდეთ. ფორვარდი არის პროდუქტი, რომელიც არც თუ ისე იაფიღებს. ანუ ფორვარდის კუთხით რო წავიდეთ ჩვენ, თავისთავად პროდუქტის ფასი ავტომატურად გაიზარდა. მოდი ხა საბანკო ხო, გასაგები. ამიტომ არც თუ ისე მარტივი არის და ამიტომ გადასარევად ისაუბრა სხვათა შორის ნიკორას წარმომადგენელმა ძალიან სწორად აღნიშნა, რომ თქვათ ის წნეხი გადმოდის სადისტრიბუციო კომპანიებზე და თქვათ არ მიყვა ისე დემაგოგიას, როგორც ერთი წლის წინ მომიწია აქ ერთ-ერთი კომპანიის მენეჯერთან საუბარი, რომ თითქოს დისტრიბუტორები რაღაც უაზროდ ვაძვიროთ ფასს. არ არის ეს ჩემო კარგო ეს, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ სამომხმარებლო კალათა, როდესაც ძვირდება, ისევ ჩვენზე გადმოდის და ისევ იგივე სუპერმარკეტებზე გადადის, რადგან მომხმარებელი მცირდება ამ დროს და ძალიან რთულია ჩვენთვის და ყველაზე პრობლემატური იცით რა არის და რატო ვერ ძვირდება ჯერ კიდევ ფასები რიგ პროდუქციაზე არ მაქვს პირველადი მომხმარებლის არ ვიცით რა კურსი და რა ნიშნულს მიაღწევს კურსი 2.7 ავიღოთ 2.8 ავიღოთ 3.0 და არ გვინდა გაუსწროთ მოვლენებს და ისევ ჩვენ ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი სადისტრიბუციო კომპანიების და
ძალიან ხშირ უკვე ბოლო 2-3 წლის განმავლობაში გარკვეულ ბონუს, როდესაც სადისტრიბუციო კომპანიის ხელმძღვანელობა ელოდება კურსის ცვლილების გამო ჩათვალეთ, რომ კომპანიას შეიძლება 0-ზე დაждდეს თუ ზარალზე არ გავიდა და ხა ესეც მომაბეზრებელია რა საბოლოო ჯამში. ნაწილობრივ პრინციპში პასუხი მე ვიღე ხანდელი საუბრიდან, მაგრამ მაინც იმის გათვალისწინებით, რომ მსოფლიო ბაზარზე ნავთობის გაძვირებას რეალურ პერსპექტივად შეგვიძლია განვიხილოთ იმ გადაწყვეტილებებით, რომელიც გუშინ კიდევ ერთხელ გამყარდა და გაგრძელბადიანად იქნა წარმოდგენილი. იმის გათვალისწინებით, რომ ზე ფასი წელს კიდევ უფრო გაზრდილი არის, ვიდრე წინა წლებში. თუმცა რაღაც პერიოდის განმავლობაში ამის დაბალანსება მოხდა სწორედ $50 ქვევით ბარელ ნავთობზე ფასის არსებობა. და თუ კურსი იქნება ისეთი ტემპით მზარდი, ან ისეთ ნიშნულზე, როგორც დღეს არის, მართალია ამით რომ გამოსავალს ვერ ხედავთ, მაგრამ მინდა კითხოთ რა პერსპექტივას ანუ ინვესტიციების ზრდაო, მაგრამ ფასების პერსპექტივას თქვენ როგორ უყურებთ? პირველად ისე მიუბრუნდეთ იქ, რომ პირველად მოხმარების პროდუქციაზე ფასები გაზრდილი არის და ძალიან კარგად აჩვენა სტატისტიკა, თუმცა აქვე შეგეძლოთ რომ გეჩვენებინათ ზეთის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იგივე მარილი ავიღოთ, შაქარი ავიღოთ, წიწიბო, ასე და ხო, რა თქმა უნდა, რომელზეც უკვე გაზრდილი არის თავისთავად და ანუ სრულ ასორტიმენტზე მოხდება ზრდა თავისთავად ეს იქნება ან იანვრის დასაწყისში, ან იქნება იანვრის ბოლოს, ან თებერვლის დასაწყისში. უბრალოდ მინდა ისევ არ ვიცი რამდენად დადებით იქნება, მაგრამ ჩვენ კომპანიები, რომლებიც წარმოადგენენ მსოფლიო ბრენდებს, მიდის მოლაპარაკება და გვაქვს საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ქვეყანაში არის რაღაც ურავი კურსი და გარკვეული შეღავათები გაგვიკეთონ, თუნდაც იგივე გადავადება გაგვიკეთონ ჩვენს ვერ ვადამოსული გადასახადების მათ მიმართ და ასე შემდეგ, რომ რაღაც პერიოდი მაინც შევინარჩუნოთ, მაგრამ ეს რამდენ ხანს გაგრძელდება ვერ გეტყვით, მაგრამ პირდაპირ შემიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მტკივნეულად და მძიმედ აისახება სადისტრიბუციო კომპანიებზე და არავინ არ გაბედოს ისაუბროს ვთქვათ იმ ტონით, რომ სადისტრიბუციო კომპანიებს სურთ, რომ ამით ფული იშოვონ, ეს გამორიცხული, ეს არის უბრალოდ უგუნური ადამიანის ნათქვამი და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ფასები დავიჭიროთ, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ფასები არ გავზარდოთ, თუმცა სამხრივად ვიტყვი, რომ თუ ეს კურსი შენარჩუნდა და საწვავზე ფასების ზრდა ესე გაგრძელდა, რომც არ გაგრძელდეს და ამნიშნულზე შენარჩუნდეს, ფასები გაიზრდება, თუმცა პროპორციულად რო ვთქვათ, რომ თუ უნდა გაიზარდოს 10%-ით, ყოველთვის ბოლო წლების განმავლობაში ვცდილობთ, რომ გავზარდოთ 7%-ით და რაღაც ნაწილობრივ ის მოგება ჩვენ შევიმციროთ, რადგან მომხმარებელი საერთოდ არ დაიკარგოს და სავალალო მდგომარეობაში არ ჩავარდეთ საერთოდ ქვეყანა და შევინარჩუნოთ ის სტაფი, რომელიც დღეს ჩვენთან მუშაობს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რა ვიცი ახლა ყველა არ გვიხსენებია ბიტკოინები და გოჭი, მალე გოჭის გოჭკოინი გავაკეთებთ ან რაღაცა, სხვა თან ლაიტკოინიც ძალიან ისეთია, ახლა მადლობა. ბოლოკის კოინში. ბოლოკი. ეხლა ყველაფერს მიაბავენ კოინს და მიზეზიც მარტივია. კიდევ ერთხელ მადლობა ბექას და ნინის, ივაჭყონიას, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. მოდით ნეგატიურად არ დავასრულოთ, ცოტა დადებით ნოტაზე დავასრულოთ. რა შეგიძლია დადებით ნოტისთვის? რა შემიძლია დადებით ნოტისთვის მაგალითად და ნუ ალბათ არ ყოფილა ეს თქვენ ეთერში და მოდი ისე დავასრულოთ, რომ ასეა თუ ისეა, ყველაფერი იზეა. კარგი ბაგემი მაგრამ ეს არის შესავალი წინა სახალხო გადაცემისთვის ის როგორი მუსიკალურები ვართ საქმიანი დილის დანაწამყვანები მადლობა ყველას და მოკლედ გოჭი და ბიტკოინი თუ ბიჭკოინი ყველა არ გვიხსენებია სულ რამდენიმე წუთში რემი ურუმაშვილი შემოგვიერთდება და ვიწყებ კრიპტოვალუტებზე საუბარს ხადია წინასწარ ჩვენი მიმოხილვით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შემოსავლიან დღეს გისურვებთ გუშინ კრიპტოსავალუტო ბაზარმა მნიშვნელოვანი კორექცია განიცადა 20%-იანი ვარდნა იყო უამრავ კრიპტოვალუტაში გუშინდელ მონაცემებს გულისხმობ ამ დღევანდელიდან 24 საათი რო ავიღოთ 5-6% გამოვა ბიტკოინ ქეში $1200-მდე დაეცა ამ ნიშნულზე იგი 12 ნოემბრის შემდეგ აღარ დაბრუნებულა ხოლო ეთერმა $400 ქვევით დაყვინა მას შემდეგ რაც $500-იანი ფასი დალა
ლაშქრა, ლაიტკოინის ფასიც რეკორდული $103-დან $79-მდე დაეშვა, რაც 23%-იანი აღმასვლა. ამ მომენტისთვის ფასები შედარებით მომჯობინებულია, ახლა სწორედ მათ უყურებ, ბიტკოინი $9,981 იღებს, ანუ 10,000-ის მიდამოებში ტრიალებს coin market capital.com-ის ვერსიით, სხვადასხვა ვალეტები, სხვადასხვა ფასს ასახელებენ. ეთერიუმი $429-ზეა, ბიტკოინ ქეში $1,366-დოლარზეა, ანუ ეს ნიშნული დაიბრუნა, გუშინ უფრო იაფი იყო. ლაიტკოინი კი უკვე $85-ზე ოდნავ ძვირია. გუშინდელ მასობრივ ვარდნას კარგად გაუძალიანდა დეში, რომელმაც არათუ ორნიშნა პროცენტული ვარდნა ნახა, პლუსშიც კი გავიდა, ასე 4%-იან პლუსშია და ახლა მისი ფასი $788 მიდამოებშია. იმის ასახსნელად თუ რა მოხდა, ივლისი გავიხსენოთ, როცა ინვესტორების უმრავლესობა დააპანიკა ბიტკოინის უეცარმა ვარდნამ. ივლისში ვარდნის მიზეზი იმით აიხსნა, რომ 2 წელიწადში 1500%-იან ზრდას აუცილებლად უნდა მოყოლოდა კორექცია. იგივე პრინციპი გავრცელდა გუშინდელ დღეზეც. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ბიტკოინმა, ეთერიუმმა, ბიტკოინ ქეშმა, ლაიტკოინმა, დეშმა და სხვა ბევრმა კრიპტოვალუტამ ექსპონენტური ზრდა აჩვენა ძლიერი კორექციების გარაშე. ბიტკოინის ფასი $6,000-დან $11,300-მდე ავარდა მხოლოდ ნოემბერში. Wallet-ის CX-iOS ვერსიით $11,900-მდე და გუშინ რამდენიმე პუბლიკაცია იმითაც კი შეეცადა კრიპტოვალუტების ვარდნის ახსნას, რომ მაგალითად ევროპის ცენტრალური ბანკის მმართველმა რაღაც გადაკრული სიტყვა თქვა ბიტკოინის შესახებ. ეს რა თქმა უნდა აბსურდია, ბიტკოინის ტრენდში ეს გადამწყვეტ როლს ვერ ითამაშებდა, რადგან ევროპის კრიპტოვალუტების ბაზარი დაახლოებით 5%-იანი წილს იკავებს მთელ ბაზარში და ევროზონის ვერანაირი განცხადება დრამატულ გავლენას 14%-ით ვერ შეამცირებდა და დრამატულ გავლენას ვერ მოახდენდა ბაზარზე, რომელზეც იაპონია, ამერიკა და სამხრეთ კორეა დომინირებენ. ეს კორექციები უბრალოდ კრიპტოსავალუტო ბაზრის ლოგიკაა, ისინი აღწევენ ახალ რეკორდულ ნიშნულებს, გადიან კორექციულ ვარდნას და მერე ისევ ახალი სარეკორდო სიმაღლეებისკენ მიიწევენ. ბევრი კრიპტოვალუტისთვის გუშინელი დღე 20%-იანი ვარდნა იყო და რამდენიმე ანალიტიკოსი Will Bush-ჩათვლით აღნიშნავენ, რომ კორექცია უფრო მასშტაბური შეიძლება ყოფილიყო, თუკი ბოლო რამდენიმე თვის ზრდას გავითვალისწინებ და ამგვარი კორექციები ბაზარს ეხმარება დასტაბილურდეს და მოემზადოს საშუალოვადიან პერსპექტივაში ახალი სარეკორდო ნიშნულისთვის. რას გვიმზადებს მომავალში კრიპტოსავალუტო ბაზარი? ამის შესახებ ვესაუბრებით ეფრემ ურუმაშვილს, რომელიც ახლა ჩვენი სტუმარი და თანაწამყვანი. მოგესალმებით მეგობრებო, დილა მშვიდობის. ისეთი კვირა იყო. ძალიან აქტიური, მნიშვნელოვანი კვირა იყო. ბევრი რამ დაილაშქრა, ბევრი რამ დაიტესტა, ვარდნა იყო, ისევ მატება. გისმენთ რამე? ერთ-ერთი მინდა დავეთანხმოთ ცალსახავს შოთას თუ არა ყველაფერში, რომ ის რაც მოხდა დღეს ბაზარზე და ახლობით ერთი კვირის განმავლობაში 20%-იანი ვარდნა, ეს არის ბაზრის კორექცია. და ეს არის ბაზრის თავისებურება, რაც დღემდე მსოფლიო საფინანსო, ასე ვთქვათ, ისტორიას არ ახსოვს, ვთქვათ, ამდაგვარი საფინანსო ინსტრუმენტების მიმართ შეფასება, მოთხოვნა, მიწოდება, ანუ ბაზარი ყალიბდება, ბაზარი ახალია, ბაზრის საერთო ღირებულება არის სულ რაღაც უკვე $300 მილიარდი, როცა სულ რაღაც ერთი თვის წინ იყო $200 მილიარდი, ანუ დაახლოებით 4 მდიდარი კაცის ფული არის ეს სოფლიოში, რაც ზოგადად ეს ბაზარი ღირს და ის კორექციები რაც ხდება დღეს ბაზარზე გამოწვეულია კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორით, გარდა იმისა, რომ თვითონ ბაზარი ყალიბდება და ბაზარი ამ მithოვნა მიწოდების საფუძველზე აკეთებს ფასის კორექციას, რომ 2 კვირის წინ უნდა ყოფილიყო ეგრეთ წოდებული სეგვიტორი არ მოხდა, რამაც ჯერ ნეგატიური გავლენა
იქონია კრიპტოვალუტის ბაზარზე კორექცია კი ბატონო ბიტკოინ ქეში გააძვირა ბიტკოინ გოლდის გააძვირა $99 ნიშნული და დღეს უკვე ავიდა $300-ზე მათ შორის გაძვირდა დეშიც მათ შორის გაძვირდა ყველა სხვა ალტკოინი ანუ ალტერნატიული კოინები ლაიტკოინის გაძვირდა როგორც ჩვენ ვნახეთ ყველა ის დეცენტრალიზებული ვალუტა რომელიც თან ახლავს კრიპტოვალუტების ახალ ბაზარზე რომლებიც არის ახლები შედარებით დაახლოებით 9 წლის 3 თვის 1 წლის ყველა ამ ვალუტებმა ის რაც თქვენ ბრძანეთ ცოტა ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ინვესტორები პორტფელიური ინვესტორები უყურებენ თავიანთი ინვესტიციების განხორციელებას ციფრულ ვალუტაში არა როგორც თქვა მხოლოდ აღებულს ბიტკოინში არამედ აკეთებენ დივერსიფიცირებას და ეს ფაქტორი რომ კრიპტოვალუტების ბაზარი ასე რომ ვთქვათ ნახევარზე იყოფს თავის ღირებულებას ბიტკოინთან და სხვა ალტკოინებთან მიმართებაში ეს ძალიან ნორმალურია და ძალიან კარგი არის ერთი მნიშვნელოვანი თემა მინდა აღვნიშნო რომ სეგვიტორი ის რაც არ მოხდა და ის რაც ელოდებოდა ბაზარი მე მგონია რომ დღეს ჩვენ ამის შედეგებს ვიმკვით იმიტომ რომ ის რასაც ქვია კრიპტოვალუტების ბაზარი საკმაოდ სენსიტიურია ამდაგვარი გაყოფების მიმართ პირველმა გაყოფამ გვახსოვს ჩვენ რაც მოგცა ასე ფასის მნიშვნელოვანი კორექცია თუმცა ის გაყოფა რაც უნდა მომხდარიყო ეხლა ბევრი ანალიტიკოსი აღნიშნავს რომ იყო მნიშვნელოვანი თვითონ ამ ბაზრისთვის და ის კი რა თქმა უნდა და ის ანალიტიკოსები ვინც ციფრულ ვალუტაზე მუშაობენ მათთვის იყო ეს არა პოზიტიური სიგნალი არამედ ნეგატიური სიგნალი იყო ეს გაყოფა რომ არ მოხდა და თუმცა თვითონ დეველოპერებმა თქვეს რომ იმიტომ უარს ვამბობთ ამ ეგრეთ წოდებულ ფორკზე რომ არ გვინდა ბიტკოინი დავასუსტოთო და დამატებითი ეჭვები შევიტანოთო ამის ინვესტორთა შორისო თუმცა იგივე ადამიანები ვისაც თქვენ საუბრობთ მათ ჰქონდათ ასეთი მოსაზრება რომ ბიტკოინმა ასე რომ ვთქვათ თავის ისტორიულ ღირებულებას ასე რომ ვთქვათ მიაღწია და ახლა მათი ძირითადი საზრუნავია ბიტკოინ ქეშის და ბიტკოინ გოლდის პოზიციების გამაგრება და ინვესტორების დარწმუნება რომ ის პლატფორმები რასაც რა თქმა უნდა ბლოკჩეინზე ეს ორი ვალუტა იყენებს უფრო მნიშვნელოვანი იქნება ინფორმაციის შენახვის გაცვლის კუთხით უფრო იაფი იქნება და უფრო სწრაფი იქნება ვიდრე ეს ბიტკოინს აქვს ანუ საკმაოდ ასე რომ ვთქვათ თვისობრივად განსხვავებული მიდგომებია ბიტკოინის ასე რომ ვთქვათ ინვესტორებს ბიტკოინ ქეშის ინვესტორებსა და ბიტკოინ გოლდის ინვესტორებს შორის ის მნიშვნელოვანი ფიგურები და ასე რომ ვთქვათ მოთამაშეები ვინც ამ ბაზარზე ყოფენ და ახორციელებენ ასე რომ ვთქვათ ამ დაგვარ ოპერაციებს ბოლო ეს დაახლოებით 2 კვირის ერთი თვის ინფორმაციის რაც გამოდის და რაც გვაქვს საკმაოდ პესიმისტურად უყურებდნენ ბიტკოინის მომავალს და ამანაც გამოიწვია ის მყისიერი ვარდნა ბიტკოინ ქეშის დაახლოებით $2500-ზე იმიტომ რომ როჯერ ვერი არის ასეთი ერთ-ერთი ცნობილი მილიარდელი ასე ვთქვათ ახალი მილიარდელი რომელმაც ბიტკოინზე იშოვა თავისი კაპიტალის უდიდეს ნაწილი ეს ადამიანი იძახდა რომ მოკლედ ბიტკოინ ქეში ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ვალუტა იმიტომ რომ მისი ასე ვთქვათ პლატფორმა ინფორმაციის გაცვლის სისწრაფე სიაფე უფრო მნიშვნელოვანია კი ვიდრე თქვათ ბიტკოინის თუმცა სულ რაღაც 2 დღე შეინარჩუნა $2500 ღირებულება და ჩამოვარდა ისევ ანუ კი $1550 დღეს კი ერთი მომენტია ესე ნიშნულ მძიმე წონოსანი ინვესტორი ნოვოგრანცი რომელიც ჰედჯ ფონდის შექმნას აპირებს ახლა კრიპტო ჰედჯ ფონდის ძალიან ხმამაღალი პროგნოზი გააჟღერა რომ $40000 მიაღწევს ბიტკოინის ფასი 2018 წლის ბოლოს რა ვიცი ახლა დღევანდელი გადმოსახედიდან ცოტა ისე ჩანს მაგრამ პრინციპში $750 რო ღირდა და მაშინ რო იძახდნენ რომ $10000 მიაღწევსო და ამას იძახდნენ როცა სხვა მხარე იძახდა რომ აი ეხა გასკდა და ისე $100-ზე ჩამოაფასი მე $1500-ზე რო იყო ეხა $750-ს დაუბრუნდება მე $3000 გადაცდა $1500-ზე დაბალანსდება ან ყოველი ასეთი კორექციის მერე გონიათ ვიღაცა
ფუნქციებს, რომ აი ბუშტიგა ხო გეუნეოდით გასხდებაო, მაგრამ სინამდვილეში ამას იმისთვის იყენებს ბიტკოინი, რომ ახალი საყრდენი იპოვოს ზრდისთვის და ნუ ამ ლოგიკით ნოვოგრანცი ამბობს, რომ 2018 წლის ბოლოს $40,000 აარტყავს ფასი. აი დაგეგმილი განახლებების შუქზე, ახლა ვიცით, რომ ბიტკოინ ქეშიც ნოემბერში, ანუ მომავალ წელს მნიშვნელოვან ფორკს და კიდევ უფრო გაიზრდება ბლოკის ზომა და ტრანზაქციის სისწრაფე. მთელი ამ ტექნოლოგიური წინსვლის ფონზე რამდენად ხელშესახებია ეს პერსპექტივა, რომ ბიტკოინი დარჩეს ეგრეთ წოდებულ ფლეგშიპ კრიპტოვალუტად და ამასთან ერთად ვინ დაიკავოს მეორე ადგილს. ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბიტკოინ ქეშმა უკვე რაღაც მომენტში ჩააჩოჩა ეთერიუმი და გადაინაცვლა მეორე ადგილზე, ნუმერო ეთერიუმმა დაიბრუნა პოზიციები, მაგრამ უკვე კითხვის ნიშანი დაესვა იმას, რამდენად შეინარჩუნებს უკვე ამ მომავალ წელს ეთერიუმი კაპიტალიზაციით მეორე ადგილს. როგორ ფიქრობთ? როგორც ბიტკოინის მიმდევრები იძახიან ბჭყალებში, ეთერიუმი ეს არის უფრო კარგად გაკეთებული პიარი, ვიდრე თვისობრივად ის რაც ბიტკოინს აქვს, როგორც კრიპტოვალუტას, როგორც შენახვის, გაცვლის, დაგროვების და ამ შემდეგ smart კონტრაქტების ნაწილი. smart კონტრაქტების ნაწილს რაც შეეხება ჯერჯერობით წარმატებულად ეთერიუმმა ვერ გააკეთა ის, რომ ეს მისი smart კონტრაქტები დანერგილიყო და ამ ბიზნესიდან თუნდაც როგორც ბიზნესი ქცეულიყო ეს, ანუ წარმატებულად რომ ეს განხორციელებული იყოს და ამას რომ თქვა დღეს იყენებდნენ, ასე რომ თქვა სისტემატურად და ეს იყოს მიმზიდველი, ესე არ არის. იგივე ხო შეგვიძლია ვთქვათ ბიტკოინზე, რომ აი ბიტკოინი ვერ დამკვიდრდა მასობრივ საგადამხდელო საშუალებად. როგორც ახლა თქვენ რამდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, სულ რაღაც ერთი დღის წინ თუ ორი დღის წინ PricewaterhouseCoopers გააკეთა განცხადება, ანუ Big Four-მა, უმსხვილესმა აუტორულმა კომპანიამ მსოფლიოში გააკეთა განცხადება, რომ იგი მზად არის თავისი კლიენტებისგან გადახდები მიიღოს ბიტკოინებში. დამერწმუნდები. ხო, ნუ CME გრუპიც ფიუჩერსებს ყიდეს უკვე. ბატონო, NASDAQ-მა გააკეთა განცხადება, რომ 2018 წლის პირველი ნახევრიდან ისინი დაიწყებენ ფიუჩერსების, ანუ ბიტკოინების ფიუჩერსების გაყიდვას, ხო? ის თუნდაც რომ დღეს აზიური ბაზრები და განსაკუთრებით იაპონური და კორეული ბაზრები ადაპტირებული არიან და ინტეგრირებულები არიან თავიდან ბოლომდე კრიპტო, ანუ ბიტკოინში და ძალიან მარტივად შეიძლება ვთქვათ ნებისმიერ მსხვილ რიტეილერთან იაპონიაში ან კორეაში ანგარიშორება მოახდინო ბიტკოინით, ეს იმაზე მეტყველებს, რომ ის ცივილიზაცია, რაც ქვია ტექნოლოგიები და ინოვაციები, ზუსტად იმ ქვეყნებიდან შემოდის აქტიურად, ანუ იმ ქვეყნებში ინერგება, სადაც ამის კულტურა არსებობს, ხო? თუნდაც ის რომ მაგალითად ამერიკის ფედერალური რეზერვის ახალმა დირექტორმა რანდელ ქვარელმა დაახლოებით დაინიშნა ერთი თვის წინ ეს ადამიანი წარმოადგენდა უმსხვილესი ამერიკული ჰედჯ ფანდის კალაილის ერთ-ერთ დამფუძნებელს და დირექტორს, ამ კაცმა გააკეთა ესეთი განცხადება, საკმაოდ ესეთი საოცარი, რომ ბიტკოინი შესაძლოა შეუქმნის ანუ ბიტკოინი ეს იქნება პრობლემა სტაბილური ფინანსური გარემოსათვის, ხო? სულ რაღაც ბიტკოინის კაპიტალიზაცია არის ჯამური დაახლოებით $150 მილიარდი. მე უბრალოდ დამაიჭო ამ განცხადების, ასე ვთქვათ, შინაარსმა, რომ $150 მილიარდიანმა კაპიტალიზაციის მქონე ვალუტამ როგორ შეიძლება შეუქმნას ამერიკის რამდენიმე, ვთქვათ, 10 ტრილიონიან, ასე ვთქვათ, ეკონომიკას, მაგრამ ამ განცხადებაში კითხება ის, რომ თვითონ ამერიკის ფედერალური სისტემა უყურებს, სწავლობს ბიტკოინის შესაძლებლობებს და ის რაც თქვენ ბრძანეთ შოთა რომ რა ნიშნული შეიძლება მოხსნას და რა ღირებულება შეიძლება გქონდეს, მე მოვიყვან Financial Times-ის ანალიტიკოსის განცხადებას, რომ ეს არის ატომური ბომბივი და ამის გათვლა საკმაოდ რთული იქნება. ის რაც გააკეთა უმსხვილესი ამერიკული ფონდის 200 მილიარდიანი ფონდის მმართველი დირექტორი იყო ახალი ფედერალური ახალი ხელმძღვანელი ამერიკის ფედერალური ჯერომ პაუელი. არა, რენდოლ
ქვარელი არის ეს ადამიანი, ახალი დაახლოებით ერთი იელენის ადგილზე? კი. იელენის ადგილზე ჯერომ პაული, მაგრამ იქ მართველი გოვერნორი სხვა არის და ისა საუბარია იმაზე, რომ თვითონ ის განცხადებები, რაც კეთდება დღეს ისეთ მნიშვნელოვან ქვეყნებში, როგორც ამერიკა და რომელიც მართლა გავლენას ახდენს უშუალოდ კრიპტოვალუტების ბაზრის ფორმირებაზე და მათ შორის ფასზე, არის ასე რომ ვთქვათ, მნიშვნელოვანი, არის საყურადღებო და თვითონ გვაძლევს ტენდენციას სადამდე შეიძლება ვივარაუდოთ ბიტკოინის ფასის და კრიპტოვალუტების ფასის და ანუ რა მომავალი შეიძლება გქონდეთ. ფაქტია, რომ საკმაოდ ასე რომ ვთქვათ, სენსიტიური არის ამ ახალი ფინანსური ინსტრუმენტის შემოსვლა მსოფლიოს ასე რომ ვთქვათ ბაზარზე, როგორც ახალი ეკონომიკური მოთამაშის და დარწმუნებული ვარ, რომ ის რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ვთქვათ, ყოველი კორექციის შემდეგ გინდებოდა ახალი ფასი იყო $500, იყო მე 800, სარეკორდო ფასს რაც გადააჭარბა, ახალ საყრდენად პოულობდა ხოლმე და იმის ქვემოთ აღარ მოდიოდა მე ასე მგონია, რომ ახალი საყრდენი ფასი არის ეს $10,000 და შემდეგი გაჩერება იქნება $15,000-ზე. ჩვენ ამას ვნახავთ თუ რამდენად ასე ვთქვათ, სწრაფად განვითარდება მოვლენები, ასევე სხვა კრიპტოვალუტებთან მიმართებაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ანუ მთლიანი ბაზრის 1/9 არის ბიტკოინი, ხოლო შემდეგი 9 დაახლოებით 10-ის უმსხვილესი ვალუტა, რომელიც ზეც აქ უნდა საუბარი. ხო და აი რახან სხვა ალტკოინებზეც ავლაპარაკეთ და ეთერეუმის პრინციპში ამ კონტექსტში შემოვიტანთ, ეგრეთ წოდებული initial coin offerings, ანუ პირველადი კოინების პირველადი შეთავაზება ეთერეუმის ბაზაზე ხდება და აი ამ ბაზაზე იბადება უამრავი ეგრეთ წოდებული ალტკოინი ასობით უკვე დღეში ათეულობით და ასე შემდეგ. ანუ ბაზარი ამ თვალსაზრისითაც იზრდება არა რაოდენობით უფრო ვიდრე კაპიტალიზაციით ამას გულისხმობდა. ეს როლი ეს გამორჩეული როლი არ უმკვიდრებს ეთერეუმს ადგილს ტოპ მეორე მთავარ კრიპტოვალუტის პოზიციაზე. გარდა იმისა, რომ კაპიტალიზაციით არის მეორე, ანუ ეს გამორჩეული როლი აქვს მას. მე სამწუხაროდ მოკლებული ვარ იმის საშუალებას, რომ ბევრი ინფორმაცია მივიღო ეთერეუმთან მიმართებაში, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, მე წარმოადგენ ასევე ბიტფიურის ჯგუფს საქართველოში და ჩვენი ყველა აქტივობა შემოიფარგლება ბიტკოინთან მიმართებაში და თუ რაიმე მესმის სხვა ასე რომ ვთქვა ალტერნატიულ კოინებზე არის საკმაოდ ცუდი. ასე რომ შემივიდა ეთერიუმის ქება არ გამოვა. ვალერი ვავილულთან არაჩვეულებრივ ინტერვიუ გააკეთა ელენე ჩომოხიძემ გუშინ, ხო, პირდაპირ ეთერში. საინტერესო ამბებს აანონსებს ზოგადად და ისე სხვანაირად ხსნის. კი, რამდენიმე სიტყვით შევეხები ბიტფიურის ჯგუფის აქტივობას ზოგადად ასე ვთქვათ სოფლიო ბაზარზე, ის რაც მოხდა 29-28 ნოემბერს 28-29 ნოემბერს საქართველოში იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს ფორუმი. ეს იყო ასე ვთქვათ ამ სიდიდის ფორუმი ჩვენ ქვეყანა ჯერ არ ქონია და არც უმას მინძლია. ამ ფორუმზე იყვნენ საკმაოდ საინტერესო ადამიანები მოწვეული სპიკერებად, მათ შორის ერთ-ერთი ასე ვთქვათ პანელისტი იყო ვალერი ვავილოვი, ბიტფიური გრუპის დამფუძნებელი და მმართველი დირექტორი და ვალერი ვავილოვმა გააკეთა საკმაოდ საინტერესო განცხადებები, ის რომ საქართველო არის ერთ-ერთი ინოვატორი ქვეყანა მსოფლიოში. საქართველოს აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი იქიდან გამომდინარე, რომ ვართ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს კრიზისის კეთების კუთხით, ვართ საუკეთესოები, რომ არ არსებობს კორუფცია, ვართ საუკეთესოები იმაში, რომ ყველაზე დაბალი ბიუროკრატია გვაქვს და გვაქვს საკმაოდ დაბალი გადასახადები და ასევე რეგიონში ვართ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მოწინავეები ელექტროენერგიის ფასთანაც მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბაზარი არის თავისუფალი. აი ეს ყველა ფაქტორი განაპირობებს იმას, რომ ჩვენ ვიფიქროთ შემდეგ კაპიტალიზაციაზე და შემდეგ ასე რომ ვთქვათ მსხვილი ინვესტირებებზე საქართველოში, რასაც ამას ასე რომ ვთქვათ ჯერ ამის თქმა ასე რომ ვთქვათ პირდაპირ რთული იქნება, მაგრამ იგეგმება სერიოზული ინვესტიციები, ანუ მეორე ეტაპი ინვესტიციები. თქვა რომ გლდანში აპირებდნენ ახალი. არა მარტო გლდანში, არა მარტო გლდანში. ბევრი სიახლე იქნება ნამდვილად. ბევრი სიახლე იქნება ნამდვილად. ასე რომ ვთქვათ
ჩემი ინფორმაციით იქნება სერიოზული ინვესტიციები და არა მხოლოდ ბიტფიური ჯგუფისგან, იმიტომ რომ ჩვენ ასე რომ ვთქვათ, თავისუფალი ეკონომიკური ზონას ფლობს ასევე ბიტფიური ჯგუფი გლდანში და არიან საკმაოდ ბევრი დაინტერესებული ინვესტორები, რომლებიც მათ უკვე დაიწყეს საქმიანობა და რომელთანაც უკვე გვაქვს ჩვენ საომავლო ურთიერთობა და ვალერიმ დაიწყო გუში შეტრესაკ სალაპარაკო კიდე ბევრია ზუსტად ხო და თავისუფალი ეკონომიკური ზონების მიმართ ძალიან ბევრი კითხვა ის წინა ნომერშიც აი Forbes-ის წინა გამოშვებაში დავსვით და ყველაზე კარგი მდგომარეობა არის პრინციპი შეგვიძლია ვთქვათ რომ თქვენ ბიტფირი სადაც არის ახალი ტექნოლოგიები იქ დარჩენი პოტენციალი აქვს პოტენციალის მეხუთედია თვისებული თავისუფალ ეკონომიკურ თავისუფალ ინდუსტრიულ ზონებში შოთა თქვენ აღნიშნეთ სწორედ საერთო კაპიტალიზაცია ორი თავისუფალი ეკონომიკური ზონის ფოთში და ქუთაისში რაც გვაქვს არის დაახლოებით ჩვენი გლდანში არსებული თავისუფალი ინდუსტრიული ზონის მხოლოდ ალბათ 10% და ისაც უნდა აღნიშნოთ რომ ეს ზონები არსებობენ 2008 წლიდან მოყოლებული და მხოლოდ 2015 წლის დეკემბერში გაიხსნა ეს ზონა და ამ ზონის კაპიტალიზაცია დაახლოებით დღეს არის 40-50 ეს ახლა მილიონი დოლარი. ანუ ახალი კომპანიები დღეს ამ ზონის კაპიტალიზაცია კიდევ უფრო გაზრდილია, იმიტომ რომ სხვა მოთამაშეები ჩემოდიან აქტიურად, დაახლოებით 5 ახალი მოთამაშე ყავს იქ საკმაოდ სერიოზული და დამერწმუნეთ რომ კრიპტოვალუტების ბაზრის განვითარების პროპორციულად განვითარდება ის მიმართულებები რაც ჩვენ გვაქვს ამ ზონაში. იმიტომ რომ ეს არის თქვა ალტერნატივა. იმედია სხვა თავისუფალი ინდუსტრიული ზონებიც აიღებენ ამ მაგალითს და დამერწმუნეთ ანუ ორივე თავისუფალი ინდუსტრიულ ზონაში ქუთაისში და ფოთში კრიპტოვალუტების კუთხით არის საკმაოდ დიდი ბუმი და თუ ასე ვთქვათ მოიკითხავთ მე ინფორმაციის სახით გაძლევთ ამ ეკონომიკური ზონების მფლობელები დაგიდასტურებენ რომ საკმაოდ დიდი აქტივობა ამ კუთხით მათ თავისუფალ ეკონომიკურ ზონებში და ბევრ რაღაცებს აკეთებენ. ინტერესია ოღონდ ძალიან ისე ცხოველი გიდასტურებთ. მადლობა რემი ურუმაშვილს. მადლობა თქვენ. ამ პერიოდის განმავლობაში ვიდრე ახალ პლანზე საკმაოდ აქტიურად იქნება ტრადიციულად წარმოდგენილი. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე ძალიან მაგარი თემით. ჰერბია. მანამდე მხოლოდ ნიუსით შემოვიფარგლებოდით, ახლა ცოტა უფრო მეტი. თუ რა, რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ჰერბია Global Gap სერტიფიკატის მქონე კომპანია, რომელსაც სასუქის გამოყენების გარეშე მოჰყავს მწვანილი და ბოსტნეული. კომპანია ახდენს წარმოებული პროდუქციის დაფასებას და დისტრიბუციას საქართველოს სხვადასხვა სავაჭრო ქსელში. საქმიანობა კომპანიამ 2006 წელს დაიწყო და მას შემდეგ ძალიან მალე გახდა უმაღლესი ხარისხის სადგურში მოყვანილი მწვანილის და ბოსტნეულის ერთ-ერთი წამყვანი მწარმოებელი და პირველი კომპანია საქართველოში, რომელმაც დაიწყო პროდუქციის დაფასება. კომპანიის დამფუძნებელი და დირექტორი ზურაბ ჯანელიძე საქმიან დილას წარმატებული ბიზნესის შესახებ ესაუბრა. წყალტუბოში გაშენებულ ჰერბიას სადგურს კი ნინო ლონგურაშვილი სტუმრობდა. ნახოთ მოდით სიუჟეტი. მწვანილისა და ბოსტნეულის მწარმოებელი კომპანია ჰერბია უკვე რამდენიმე წელია ბაზარს ეკოლოგიურად სუფთა, უსასუქო პროდუქციას აწვდის. კომპანია Global Gap-ის სერტიფიკატს ფლობს, რაც იმას ნიშნავს, რომ იმერეთში წყალტუბოში მოყვანილ პროდუქციას სოფლიოს ყველაზე მაღალ განვითარებულ ქვეყნებშიც კი გზა ხსნილი აქვს. დღესდღეობით კომპანია წელიწადში 15-მდე სახეობის 500 ტონა პროდუქციას აწარმოებს, დაახლოებით 50 ადამიანს ასაქმებს და საქართველოში შეფუთული მწვანილის ბაზრის 95% უჭირავს. 2010 წელს ჩვენ მივიღეთ უკვე Global Gap-ის სტანდარტი და მივედით იქამდე რომ იმ ტრადიციულ მწვანილის სახეობებთან ერთად დანერგილი იყო მეურნეობაში ისეთი ახალი სახეობები, რომლებიც მიმზიდველი იყო და აუცილებელი იყო ევროპული ბაზრისთვის და მიმზიდველი ხდებოდა ქართული ბაზრისათვის. რუკოლა ბევრი სახეობები ჩამოვიტანეთ, შემდეგ როზმარინი, მაერამი, სალათის ბევრი სახეობა, მათ შორის ლოლა როსა, ლოლა ბიონდა, აისბერგის ტიპის სალათები, ბატავია, რომანოს ტიპი და ასე შემდეგ. აქვე გამოვაჩინეთ ბაზარზე
ბაზილიკს ვეძახით, ქართულად რეხანია, მაგრამ ეს ქართული ბაზარი იცნობს წითელ რეხანს და ჩვენ მწვანეს ისე უწოდებთ როგორც ევროპელები ბაზილიკი, მაგრამ რეხანია რა თქმა უნდა, ესეც ძალიან საინტერესო გახდა ქართული ბაზრისათვის და სხვა ბევრი კულტურები. ბოსტნეულისა და მწვანილის მწარმოებელი კომპანია წელს TBC ბანკისა და ჯეოსელის ორგანიზებით მიმდინარე ბიზნეს დაჯილდოებაში იღებს მონაწილეობას. ჰერბია ერთ-ერთი მთავარი პრიზისთვის, წლის ბიზნესის სტატუსისთვის ფინალში იბრძვის. თუკი აქ გამოჩნდება ის, რომ ეს კომპანია იმსახურებს მოწონებას, კომპანიას გააჩნია პერსპექტივა განვითარების, აუცილებლად სხვისი თვალით და სხვისი შეფასებაც აუცილებელი იქნება, რომ ჩვენმა კომპანიამ არ ჩაეძინოს პირდაპირ ასე გეტყვით, რომ კონკურენციისადმი იყოს მზადყოფნაში, მუდმივად ზრუნავდეს მომხმარებლის ინტერესების დაცვაზე, მუდმივად ზრუნავდეს იმ მოთხოვნებზე, რასაც ჩვენი 500,000-ზე მეტი მომხმარებელი ჩვენ გვეკონტაქტება. კომპანიის ისტორია 2006 წელს იწყება. 2013 წელს ჰერბია საქართველოში შეფუთული მწვანილის პირველი მწარმოებელი კომპანია ხდება. პარალელურად მუშაობს უცხოურ ბაზრებზე. მოსახლეობის უმრავლესობამ მათი პროდუქცია კარგად მიიღო. ამიტომ 3 წლის წინ ახალი ცენტრის მშენებლობა დაიწყეს, რომელიც აღიჭურვა თანამედროვე ტიპის შესაფუთი მანქანებით. დღეს ჰერბია ყველა ქსელურ მარკეტშია წარმოდგენილი. ზურაბ ჯანელიძე ჰერბიას დამფუძნებელია, ჩვენი სტუმარი და გადავალ პირდაპირ ინტერვიუზე, რომ თვირფასი დრო უბრალოდ არ დავხარჯოთ. 10-11 წელია უკვე, რაც ამ ბაზარზე ხართ. ბაზრის დიდ წილს იკავებთ, შეფუთულებში ერთპიროვნული ლიდერი ხართ, ისე მთლიანად მწვანილის ბაზარზე, რამდენი მწვანილის და ბოსტნეულის რა წილზე გვაქვს საუბარი? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კომპანია, როგორც აღნიშნეთ, 10 წელზე მეტი ხანია რაც ოპერირებს როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე ევროპულ ბაზარზე. მოკლე ისტორიაში ჩავმატებდი ერთ რაღაცას, რომ თავის დროზე როცა ეს კომპანია შეიქმნა, ორიენტირებული იყო ახალი ბაზრების მოძიებაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ამ პერიოდს ემთხვევა ზუსტად ის თარიღი, როცა ემბარგო გამოუცხადა ქართულ პროდუქციას რუსულმა ბაზარმა და რუსული ბაზარი ძირითადი ჩვენი პროდუქციის, ქართული პროდუქციის 90%-ს ითვისებდა. საქართველოსთვის არც ჰქონდათ? არც ჰქონდა ჩვენ ამაზე ლაპარაკი, არც ფიქრობდით ამაზე, მაგრამ ბოლო პერიოდში როცა უკვე ჩვენ ევროპული ბაზარის გავსინჯეთ, თუ რა მდგომარეობა იყო და მათი მოთხოვნა იყო პირველი, რომ გლობალ გაპის სტანდარტის აღჭურვილი კომპანია ყოფილიყო ევროპაში მიმწოდებელი კომპანია და ეს ჩვენ მივიღეთ. ამასთან ერთად მათი მოთხოვნა, ევროპელების მოთხოვნა ძალიან მკაცრი იყო და მკაცრ გულისხმობ იმაში, რომ მიწოდებაში უწყვეტობა უნდა ყოფილიყო შენარჩუნებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და ერთ-ერთი პრობლემაც შეიქმნა ყველაფერი. იმიტომ რომ ჩვენი კომპანია არც ისე დიდი იყო, ჩვენ სირგლივ არ არსებობდა არავინ გლობალ გაპის სტანდარტის ფლობელი კომპანიები და თავისთავად ვერ ვქნიდით იმ კრიტიკულ მასას, რომ რომელიმე ერთი მიზნობრივი ბაზრისთვის უწყვეტობა შეგვენარჩუნებინა. და გლობალ გაპის თვითონ სერტიფიკატი როდის აიღეთ? ჩვენ 2008 წლიდან დავიწყეთ ამაზე ზრუნა და 2010 წლის ბოლოს უკვე გლობალ გაპის სტანდარტი მივიღეთ, ეს სერტიფიკატი მივიღეთ. ეს დაგვინერგა ჩვენ ესპანურმა კომპანიამ, ბიურო ვერიტას ესეთი კომპანია არის, რომელმაც როგორც კონსულტაციები გაგვიწია თავის დროზე, ისევე მასერტიფიცირებელი ორგანოა და თავისთავად ეს როცა მივიღეთ, ეს 2010 წლის ბოლო 11 წლის დასაწყისში უკვე ჩვენ თამამად შეგვეძლო როგორც მოთამაშეები შესულიყოთ ევროპულ ბაზარზე. სერიოზული განაცხადის იყო. რა კრიტერიუმების დაკმაყოფილებას ნიშნავს გლობალ გაპის ეს საპატიო სტატუსი? ეხლა მოკლედ რომ გითხრათ, 200 გვერდიანი გაწერილი თემა არის და ჩვენი კომპანიისათვის, მაგრამ თავარი აქ არის ერთადერთი ყველაზე მთავარი, არის მიკლევადობის პრინციპი. მიკლევადობის პრინციპი არის ის, რომ მომხმარებელი, როცა ინტერესდება ამა თუ იმ პროდუქციის წარმოებლის თაობაზე, თუ როდის არის წარმოებული, თუ ვისთან აქვს საქმე, ვინ არის მწარმოებელი ამისი, აი მომენტალურად უნდა ღებულობდეს ამ ინფორმაციას. ეგ არის მიკლევადობა, ან თუ რაიმე საპრეტენზიო თემები არის ამ პროდუქციის მიმართ, მან უნდა იცოდეს, რომ პირობითად ლონდონში თუ პარიზში მყიდველი 15 წუთში უკვე ინფორმირებული უნდა იყოს, თუ როდის დაიგრიფა ეს პროდუქცია, სად არის მოყვანილი, რა კვადრატშია მოყვანილი და ვინ არის პასუხისმგებელი ამ პროდუქციის ხარისხიანობას. ის ფაქტი, რომ თქვენ სასუქებს არ იყენებთ და სხვანაირად მოკავთ ბოსტნეული და მწვანელი, ესეც გლობალ გაპ
ტიპის მოთხოვნა არის ერთ-ერთი თუ ეს თქვენი პრეფერენცია უბრალოდ რომ ზედმეტ დანამატების გარეშე აქ global gap-ის სტანდარტი არ გზავნის სასუქების გამოყენებას, მაგრამ აქ მკაცრად არის განსაზღვრული თუ რა სახის სასუქები უნდა იქნას გამოყენებული, შეიძლება იქნას გამოყენებული. ეს არის პირველი რომ საერთოდ აქ ჩვენი ქვეყნის ისევე ევროკავშირის ქვეყნების კანონმდებლობა უნდა უშვებდეს ამა თუ იმ პრეპარატების გამოყენებას, მაგრამ ჩვენ მას შემდეგ რაც გადავწყვიტეთ რომ გაგვესინჯა ქართული ბაზარი და რაღაც ნიშა აგვეღო ამ ბაზარზე და მიგვეწოდებინა ქართველებისათვის ზუსტად ის პროდუქცია, რასაც მე ვისურვებდი პირობითად ჩემი ოჯახისათვის, ჩემი შვილებისათვის და ჩემი მომავლისათვის. აი მის გავსი თემები დავინტერესდი და ჩემს ვაჟთან ერთად, რომლებიც ერთი ამერიკაში სწავლობდა, მიიღო საკმაოდ კარგი განათლება, მეორე კიდე ევროპაში. შევაჯერეთ ეს თემა და ვთქვით რომ მოდი გავსინჯოთ, იქნებ ქართულმა ბაზარმა ცოტა სხვანაირად დაინახოს ეს ახალი თემა. აი თქვენ წარმოვიდგინეთ დაინახა კი არა დღევანდელ დღეს შეიძლება ითქვას რომ ჩვენ პროდუქცია აღარ გვჩება ევროპისათვის შეიძლება ითქვას რომ ქართული ბაზარი იმდენად მზარდი შეიქმნა ამ პროდუქციისადმი და პროდუქცია რა არის ჩვენ თავშივე აღვნიშნეთ რომ ჩვენ არ გამოვიყენებთ ქიმიურ საშუალებებს ჩვენ სცენარებსა ჩვენს პროდუქციას არ მოვიყვანთ ჰიდროპონულად ეს აკრძალული კი არ არის მაგრამ ჩვენი პრინციპი ეგ იყო რომ ტრადიციულთან ერთად ნიადაგში მოგვეყვანა ეს პროდუქცია არ გამოგვეყენებინა ქიმიური საშუალებები ეს ლამაზად და კარგად შეგვეფუთა როგორც ევროპელები აკეთებენ ამას დაცული ტექნოლოგიები დაცული ყველაფრით აგვეგო სული საწარმოო ჯაჭვი რაც გულისხმობს მინდვრიდან მაგიდამდე მიტანის პრინციპის სრულყოფას და აი ამ თემით შესულიყოთ ქართულ ბაზარზე თქვენ წარმოიდგინეთ 4 წლის წინ როცა პირველი პროდუქცია შევიტანეთ ქართულ ბაზარზე ძალიან ცოტა რაოდენობა ესეც გუდვილი იყო აი გეომეტრიული პროგრესულად იზრდებოდა ახსოვს მაშინვე შევნიშნე და ერთ-ერთი პირველი კლიენტი ვარ თქვენი დიდი მადლობა ერთი კითხვა ანუ თქვენ ახსენეთ აი სადისტრიბუციო ქსელის გამართვა თქვენ რა პროდუქტიც გაქვთ ის არის მალფუჭებადი ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დროზე მოხდეს ყველაფრის ადგილზე მიტანა ნუ საქართველოს მასშტაბითაც კი ეს ძალიან რომ აღარაფერი ვთქვათ სიტყვაზე ევროპაში იგივე თუნდაც ფრენის სატრანზიტო ფრენის ფასების გამო ახლა ჰოლანდიიდან დუბაიში პროდუქტის ჩატანა მალე ორჯერ იაფიჭდება ვიდრე საქართველოსდან დუბაიში ევროპის მიმართულებით ფასები არ ვიცი და ამიტომ ზუსტ მაგალითს ვერ მოვიყვან მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს რომ იგივე პრინციპი ვრცელდება როგორ დაალაგეთ ეს აი ზუსტად აქ იყო პრობლემა ბიზნესის ამ მოდერნა დროში გაწელვისა რომ ბიზნესი შედარებით საინტერესო ყოფილიყო მეწარმისათვის. ეგ პრობლემა არა მარტო ჩვენთვის იყო, ეგ ზოგადად იმ ადამიანების თემა იყო, რომელიც ჩვენს რეგიონში 5000-ზე მეტ შეადგენს. ეს ნიშნავს იმას, რომ 5000 ოჯახს იქეთ უკვე სხვა ადამიანები იყო დაინტერესებული ამ თემით და ჩვენი სწრაფვა ზუსტად ის იყო, რომ ჩვენმა გავლილმა გზამ ჩვენ თვითონ დაგვანახა, რომ ამ პროცესში ჩართულობა დღევანდელ საქართველოში სხვა კომპანიების ჩართულობა არავითარ შემთხვევაში არ უწყობდა კომპანიას ხელს განვითარებაში. პირიქით აფერხებდა ამიტომ გავხდით ჩვენი ძულებული პირველად წარმოება ჩვენი გაგვეკეთებინა და დაგვენერგა სრული საწარმოო ციკლის შექმნა მოგვიხდა შემდეგ დაფასებებისა და მოსავლის შემდგომი აღების თემები დაგველაგებია და საწარმო გაგვეკეთებია თანამედროვე დონეზე ამის შემდეგ გახდა აუცილებელი რომ უკვე სუპერმარკეტებთან წესიერად მიტანილი პროდუქცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო მომხმარებლამდე აქ უკვე გახდა დისტრიბუციის თემა დისტრიბუციამ ვერ შეგვისულა სხვა დისტრიბუტორებმა ეგ თემები ამიტომ გავხდით ესე ჩვენ გაგვეკეთებინა და სრული საწარმოო ჯაჭვი ზუსტად იმას გულისხმობდი ამ ფრაზაში რომ დაწყებული თესვის პროცესიდან ნიადაგის მომზადებიდან დახლამდე მიტანამდე სულ ჩვენ ავარ ჩართულები შეგიძლია სხვა არავინ ამიტომაც არის ამ ბიზნესში შეიძლება ითქვას მზარდი განვითარება შესაძლებლობა განვითარებისა რომ ჩვენ ამ სისტემას თავიდან ბოლომდე ფლობთ არა ვართ დამოკიდებული არავის აი ეს არის ძირითადი იდეალურ პირობებში პირიქით უნდა ყოფილიყო თქვენ სუბკონტრაქტორები რა თქმა უნდა და თქვენ საქმეზე გულიყავით ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს განვითარებად ბაზრებზე ადაპტირებას რა თქმა უნდა გეთანხმებით სრულად ასე არის ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გაგვაჩნდა არავითარი სრული დისტრიბუციის ქსელი შექმნის პირდაპირ
გეუბნებით. აი რაღაც ნაწილში იქაც დავყოფით ჩვენა პირველად წარმოებასა და შემდგომ პერიოდს მიწოდებისა ერთმანეთისაგან ან ერთს ავიჩავდით ან მეორეს პირობითად, მაგრამ დღეს ქვეყანაში ეს მდგომარეობა რომ ჯერ კიდევ არ არის საკმარისი ტექნოლოგიები არდებს განვითარების ის თემები, გეთანხმებით იმაშიც რომ დღეს ქვეყანაში წინა გამოსვლასაც უსმენდი ძალიან ახალი ტექნოლოგიები შემოდის ქვეყანაში, ჩვენც ფიქრობთ იმას რომ ჩვენც არ ჩამოვჭერთ ამ გზას, მოგეხსენებათ ქვეყანაში ბოლო წლებია გამოცხადებულია სოფლის მეურნეობა პრიორიტეტად, ჩვენც ნამდვილად აგვდგევართ, ამიტომაც ვართ ჩართულები თავიდან ბოლომდე ოჯახის ყველა წევრი და ამასთან ერთად კიდე ის ჩვენი პარტნიორი ფერმერები, რომლებიც ძალიან ბევრ შეადგენენ ჩვენს ირგვლივ, რომლებიც პირდაპირ გეტყვით ჩვენზე არიან დამოკიდებული და ჩვენს ზუსტად იქ ვდგევართ, რომ კოოპერირების თემა, რომელიც ასე აქტუალურია დღეს ქვეყანაში და მისი განვითარება აუცილებელია, აი მეორე დონის კოოპერაციაში უკვე შეიძლება გავერთიანდეთ ამ პირველად წარმოებლებთან ქვეყანაში, რომლებიც არის ციფრით წეგან დაგისახელეთ და საკმაოდ საინტერესო თემაში შესაძლებელი იქნება ამ შემთხვევაში ხარისხის სტანდარტიზაცია, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მაღალი აი ზუსტად აქავად ჩვენ ახლა დღევანდელ დღეს 50-ზე მეტ ფერმერთან გვაქვს ოფიციალური ხელშეკრულება გაფორმებული, სადაც ჩვენი პასუხისმგებლობით ჩვენ ვაწვდით მათ სათესლე მასალას, ჩვენვე უყურებთ პირველად წარმოებაში ვთქვათ ყველა ტექნოლოგიურ პროცესს და ამის შემდეგ ჩვენივე სატრანსპორტო საშუალებები, ჩვენივე წარმომადგენლებით ვიღებთ მათგან ამ პროდუქციას მოგვაქვს საწარმოში და ზუსტად ანალოგიურად წარმოებული პროდუქცია, რომელიც შესაბამისობაში და ერთგვაროვნებაში არის ჩვენს პროდუქციასთან, ამ 50 ფერმერს პატრონობთ. მაგრამ ეს 50 არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ეს ბაზარი ძალიან მზარდი არის, როგორც ადგილობრივი, ისე საექსპორტო ბაზარი და ფიქრობთ, რომ ამ ადამიანების გაზრდით ეს შეიძლება 5000 გითხარით, შეიძლება 5000-თან არა, მაგრამ რაღაც ნაწილთან ჩვენ პასუხისმგებლობას ვიღებთ. ეხლა ჩვენ აწარმოებს საქართველოს ფარგლებში უკვე პროექტის განვითარება მიდის, ვაფართოებთ ჩვენ საწარმოს, სადაც დაგეგმილი არის პასუხისმგებლობა აქვს აღებული ტრეინინგ ცენტრის მოწყობაზე, სადაც უფასოდ ჩაუტარებთ ამ ადამიანებს ტრეინინგებს, რომ ხარისხი მივიღოთ, ერთგვაროვანი პროდუქციის კრიტიკული მასა მივიღოთ, როგორც ადგილობრივი ბაზრის დასაკმაყოფილებლად და იმპორტის ჩასანაცვლებლად, ისევე საექსპორტო ბაზრებზე მიწოდებისათვის. ჩვენ საექსპორტო ბაზარს პირდაპირ გეუბნებთ, უარს არ ვეუბნებით, პირიქით მართალია ის დიდი მზარდი მოთხოვნები და დიდი მოთხოვნები რაც გვაქვს ჩვენ სკანდინავიის ქვეყნებიდან, ჰოლანდიიდან, ინგლისიდან, ჩრდილოეთის მხარიდან და ზოგადად ევროპისაგან ჩვენ მხოლოდ ამ ეტაპისათვის დავიტოვეთ ერთი ბაზარი, ეს არის ბულგარეთის ბაზარი. ზოგჯერ შეიძლება კითხვა რატომ ბულგარეთი, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი მიდგომები გვაქვს ზოგადად რისკებთან დაკავშირებული, რომ ბულგარეთი ჩვენი მსგავსი ქვეყანაა წარმოების კუთხით და თუ კი იქ ჩვენ რაღაც ნიშნას დავიჭერთ და ჩვენი პროდუქციის გაიყიდება, ეს ნიშნავს იმას, რომ პროდუქცია მუდმივად ხარისხია. ბულგარელებს გინდათ მიყიდოთ საქართველოში წარმოებული ბულგარული წიდა. აი ესეც სამწუხაროდ ჩვენ დრო იწურება და აი პოზიტიურ ნოტაზე, რომ მოხდება ხარისხის სტანდარტიზაცია მასობრივად და ახალი ბაზრების ათვისება დაგემშვიდობებით და ვიტოვებ პირობას, რომ კიდევ ერთხელ გვესტუმრებით. აუცილებლად შრომის ნაყოფის წარმატების ნაყოფის შესაფასებლად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა შოთას და მადლობა ბატონ ზურაბჯანილიძეს ჰერბიას დამფუძნებელს საინტერესო რუბრიკისათვის. საქმიანი დილას კი პარასკევს დღეს ვასრულებთ. ორშაბათს დილის 8-ზე შევხვდებით აუცილებლად 11 სექტემბერზე. წინ გელოდებათ ბიზნეს მედია საქართველოს კიდევ ერთი პროექტი ქალების ნარატივი King David-დან ამჯერად და რა თქმა უნდა ანალიტიკა ამჯერად იუბილარი წამყვანი. დელინე კვანჯელაშვილის ეთერს უნდა დაელოდოთ აუცილებლად პირველზე ორშაბათამდე.